როგორ შეიძლება მივაწოდო ინფორმაცია საკუთარ შვილს. აი თუნდაც იქთან დაკავშირებით, გარდატეხის პერიოდთან, აი თუნდაც როდის დაიწყო სქესობრივი ცხოვრება. ანუ როდესაც მის შვილს პირველი ციკლი ჰქონდა დამირეკა პანიკით. თვითონ რაღაც გემართება და არ იცი რა არის, მე იწყებ ინფორმაციის მოძიება, სახლში გწვენია, ექიმთან გწვენია, თანატოლებისგან არკვევ, რომლებმაც ასევე არ იციან რაში არის. ხო, ანუ თუ შენ ინფორმაციას სწორი წყაროდან არ მოიძიებ, ეს ამ ინფორმაციის ვაკუუმს შეავსებს არასწორი წყარო. პირველი ვიზიტის დროს ყველა, ასე ვთქვათ, მოზარდი და ბავშვი ზის კუთხეში. წინ მოდის დედა, ბეუნები გაცვალეთ ადგილი. 22 წლისას მე რა ეს ინფორმაცია მქონოდა, შეიძლება სხვანაირად დამემენეჯმენტებინა ჩემივე ცხოვრება. ის უნივერსიტეტში დაახლოზე შუაში მაგიდაზე იყო თასი, რომელშიც იყო კონდომები. როდესაც ჰორმონულ კონტრაცეფციაზე ვსაუბრობთ, ეს არის უსაფრთხო და ეფექტური მექანიზმი, თუმცა არის საჭირო ინდივიდუალურად რისკის შეფასება პაციენტის და ეს რისკი უნდა შეფასდეს პროფესიონალის ხელით. 26 წელიწადს კვერცხუჯრედის ხარისხი უფრო უკეთესია, ვიდრე 26 წელს. თუ ჩვენ ამას არავით, ისე გადახდილია, ხო? ხო რა, ვაქცინაციაზე ხარ დაპატიჟებული. $2700 უჯდებოდა სრულად, ანუ 3 დოზის გაკეთება 9 ვალენტიანის პაციენტს. ახლა ვისაც 3 შვილი ყავს. წარმოიდგინე, გინეკოლოგიაში ვკურნალობთ ჩვენ. მეანობაში მეთვალყურებას გადის. არაფერი არ უნდა, მოსულქავს, მეთვალყურებაში და ფიზის პათოლოგიაში არ გადავიდეს. და რეპროდუქტოლოგიაში ქვია journal. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ და უყურებთ ჯანსაღი დიალოგის მორიგ ეპიზოდს. ჩვენი პოდკასტი გახლავთ საქართველოს საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის ასოციაციის და საქართველოს გაეროს ასოციაციის პროექტი. დიდი მადლობა მინდა უთხრა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის Fab Labs გვერდში დგომისთვის, მხარდაჭერისთვის და იმისთვის, რომ გვაძლევენ შესაძლებლობას თქვენამდე მოვიტანოთ ვიდეოები ესეთი ხარისხიანი ფორმით. დღეს მეტად საჭიროებო თემაზე გვიწევს საუბარი, რასაც ქვია ქალების რეპროდუქციული ჯანმრთელობა და ამ საკითხს მიმოვიხილავთ სხვადასხვა კუთხიდან, მათ შორის განვიხილავთ ამ მხრივ განათლების მდგომარეობა საქართველოში, გვექნება პრაქტიკული რჩევების და მითითებებიც მშობლებისთვის, მეურვეებისთვის, თუ რა ტიპის განათლება, რაზე უნდა ყავდეთ თავისი შვილები, მოზარდები, ბავშვები ინფორმირებული ხო, გოგონებზე როცა ვლაპარაკობთ, ქალების რეპროდუქციული ჯანმრთელობაც არ დაგვრჩება უყურადღებოთ ვისაუბრებთ, ასევე იმ არსებულ სერვისებზე, რაც ხელმისაწვდომია დღეს საქართველოში და უკვე დიდი სხვაობა გვაქვს ხომ, ამ მხრივ ძალიან დაიხვეწა, თუნდაც ბოლო 10 წლების განმავლობაში. ინფორმაციული თვალსაზრისითაც ხელმისაწვდომობა მეტია, თუმცა მაინც ეს ენდემური პრობლემები, რაც არის ქართული რეალობისთვის დამახასიათებელი, შეიძლება მათ შესახებ რესურსები ასე უხვად არ მოიპოვებოდეს ინტერნეტში. ეს ასეთი გადაცემის ჩაწერა უკვე დიდი ხანია მინდა, იმიტომ რომ მართლა რაღაცნაირი ტაბუდადებული თემაა და ჩემი აზრით, სადაც ჯანმრთელობაზე ვლაპარაკობთ, იქ ტაბუს და უხერხულობის ადგილი ნამდვილად არ არის და ძალიან მიხარია, რომ ამ თემებზე დღეს ჩვენთან სასაუბროდ მოვიდა რეპროდუქტოლოგი, მეან-გინეკოლოგი, ბავშვთა და მოზარდთა მეან-გინეკოლოგიის ასოციაციის დამფუძნებელი მარიამ გუგუშვილი. დიდი მადლობა მარიამ მობრძანებისთვის. დიდი მადლობა სანდრო შენ და მთელ გუნდს ამ თემის ასე თქვათ დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ვიწრო, აი ხო არის ვიწრო სპეციალიზაცია და კიდევ უფრო ძალიან ვიწრო. თვითონ ჟღერს ძალიან დიდად საინტერესოდ, მაგრამ პრაქტიკულად არის ძალიან რთული შესასრულებელი აღმოჩნდა. თვითონ ბავშვთა და მოზარდთა მეან-გინეკოლოგია რატომაც ანუ ეს ასოციაცია ხარ რატომაც დავაფუძნეთ იყო 2019 წელს მივიღეთ გადაწყვეტილება რამოდენიმე გინეკოლოგთან ერთად, რომ შეგვექმნა აი ესეთი ასოციაციის ფუნქცია რა არის ძირითადად, რომ მისცეს რაღაცა რეკომენდაციები, რჩევები, თქვათ ტრენინგებში მიიღოს აქტიური მონაწილეობა და ასე შემდგომ. როდესაც 2015-ში ჩამოვფრინდი საქართველოში, უკვე იყო საჭიროება ამის. ანუ იყო დაკვეთა
სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, მშობლები იყვნენ მზაობაში, იმიტომ რომ სვავდნენ ძალიან ბევრ კითხვას, რომ აი როგორ შეიძლება მივაწოდო ინფორმაცია საკუთარ შვილს. აი თუნდაც იქთან დაკავშირებით, გარდატეხის პერიოდთან, აი თუნდაც როდის დაიწყო სქესობრივი ცხოვრება. ანუ და მიგძენით რომ ეს ყველაფერი ეს ინფორმაცია ჩვენ გქონდა რაღაცა პერიოდამდე, მე იყო ეს 90-იანი, როცა ჩავარდნას ვეძახი, ზოგადად ყველაფერში იყო და ამ დარგშიც, მე მეან გინეკოლოგი აქტიურად წამოვიდა, ეს პროტოკოლიზაცია იქნებოდა, მაგალითად ტრენინგები იქნებოდა თუ ნუ ბევრი ნიუანსი. მაგრამ ეს დარგი დარჩა რაღაცა ესე თქვათ გარეთ უყურადღება. როდესაც ევროპის ასოციაციას მივწერე, ესეთი რაღაცა მითხრეს რომ ვინ ხარ? კი, მარიამ გუგუშვილი ერთი кейსი, ორი кейსი, იმიტომ რომ არის რაღაცა ხშირად არ არის ეს შემთხვევები, ანუ იშვიათი შემთხვევებს ვეუბნებით, მაგრამ თუ არის ძალიან საყურადღებოა. და მჭირდებოდა ის ვინც გაუზიარებ, მოისმენ ინფორმაციას, ეს აპდეიტს გაუკეთებ. კი, არის უამრავი ჟურნალი, საიტი, წიგნი, მაგრამ არის რაღაცა კიდე პრაქტიკული. და აქედან გამომდინარე თვითონ ევროპელებმა გითხრეს რომ ბარემ მოდი დაარსეთ რითაც შეგვიძლია ჩვენ გაგიზიაროთ უკვე და 2018-ში იყო როდესაც უკვე ფრანკფურტში ჩავფრინდი მაშინ მივხვდი რომ ანუ ევროპაშიც არის მსგავსი პრობლემები და ეს მარტო საქართველოს არ ჩვენთან არ არის ეს მარტო ეს არ არის რომ ერთი რეგიონის პრობლემა უბრალოდ ჩვენთან უფრო ჭირდებოდა რაღაცეებში უფრო მეტად სიღრმისეული ჩახედვა. ჩახედვა ექიმებსაც და თვითონ თქვა ზოგადად მოსახლეობას. და პირველი იყო, როდესაც ანუ ყოველწლიურ ტრენინგებს ატარებენ, შეხვედრებია ხოლმე და ჩვენ გავხდით ევროპის ბავშვთა და მოზარდთა გინეკოლოგიის ასოციაციის წევრები, ანუ საქართველო. ეს იყო ძალიან, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად რო გაგაგშენი ქვეყანა. შემდგომ იყო უკვე ფრანკფურტის მერე სერბეთში იყო შეხვედრა და იქ უკვე აქტიურად ეხლაც წელსაც გვაქვს ასე ვთქვათ მიმოწერა და ანუ ვიღებთ იმ პატარ-პატარა გადაწყვეტილებებში აქტიურად ვაჭერ ხოლმე ესე ხაილს თუნდაც ჩემი ხმის უფლებით. ერთადერთი არის ის რაც ძალიან თვითონ ესეთი საინტერესო რატომაც არის ეს დარგი რომ მოითხოვს კომუნიკაციას მშობელთან. ანუ ეს არ არის მარტო ბავშვთან ურთიერთობა. ეს არის მშობლის ასე ვთქვათ განათლება, ზოგადად საზოგადოების და ქალთა. იმიტომ რომ მე ეს გადის ხაზი რეპროდუქციაზე. და ეს უკვე გვირტყავს ჩვენ უკვე 25, 30, 35, 45 და ასე ვთქვათ შუა ხნის ქალბატონებს. ანუ შენი ასოციაცია მე ვიცი რომ შენ მთელი საქართველოს მოლილი ბევრი ტრენინგი გაქვს ჩატარებული, რეგიონულ სპეციფიკასაც ძალიან კარგად იცნობ, მშობლებს ხვდები და ალბათ პულსზე გიდევს ხელი, ხო? ანუ რა ხდება, სად გვაქვს ინფორმაციის დეფიციტი, განათლების მიმართულებით, სად გვაქვს პრობლემები, ხო? ჯანმრთელობაზე როცა ვლაპარაკობთ, აი მთელი მსოფლიო განვითარებული სამყარო ცდილობს, რომ დაავადებების აღმოფხვრა იყოს მიმართული პრევენციისკენ, ხო? ანუ პრევენციის დანერგვა, როგორც კულტურა, არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და პრევენციას წინ უძღვის ინფორმირება, ხო? ანუ ინფორმირებული ექიმი, ინფორმირებული მშობელი არის, ну, გარანტია რა, მაგრამ ზრდის ალბათობას იმისა, რომ შეცვლის ქცევას და შესაბამისად შეაცვლევინებს ქცევას თავის შვილი იქნება თუ გარშემო მყოფებს, ხო? ანუ ეს რაღაცა სიკეთეს გადამდებული ხასიათი აქვს. აი ეგ მაინტერესებს ზუსტად, აი სად ვართ ამ მიმართულებით, რამდენად ჩვენში კარგად არის დანერგილი ეს პრევენციული მედიცინის კულტურა, თვითონ ექიმებს არ გულისხმობ კონკრეტულად რა, ექიმებსაც მინდა შევედგო, მაგრამ ზოგადად მოსახლეობაში, აი თუ იციან მაგალითად რა ასაკში რაზე უნდა ესაუბრონ თავიანთ შვილს, როდის უნდა გადაწყვიტონ, როდის უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, რომ შვილი მოიყვანონ გინეკოლოგთან პირველად ვიზიტზე. აი მენარქეს დროს მაგალითად, როდესაც გოგოს აქვს პირველი მენსტრუალური ციკლი, ხო? ამ დროს რა ინფორმაციას აწვდიან? აი მოკლედ, აი როგორი არის ზრდასრული ადამიანის დამოკიდებულება და თუნდაც მოზარდის დამოკიდებულება რეპროდუქციული ჯანმრთელობის მიმართ. რამდენად ვართ პრევენციაზე ორიენტირებულ კულტურაზე დაფუძნებით, რამდენად ვიქცევით? ზოგადად სწორედ მაგიტომ 2019-ში უბრალოდ მე პანდემია იყო და ცოტა შეგვეშალა, იმიტომ რომ ადამიანებს უნდათ სახში დარჩია რა თუ იყავი აქტიური. მშობლებისგან წამოვიდა უდიდესი ინიციატივა და დღემდე მაგ ასე ვთქვათ, სულ მახსოვს რამოდენიმე მშობელი, რომელმაც დამისვა კითხვა, აი მე მყავს 10 წლის გოგონა, აი 11 წლის რა როგორ დავგეგმო და იყო მაგალითად ერთი ჩემი კოლეგა. ძალიან ესეთი კარგი, მეან გინეკოლოგი, ასე ვთქვათ, არ ეშლება არაფერი და როდესაც მის შვილს პირველი ციკლი ჰქონდა, დამირეკა პანიკით. ანუ ეს იყო ერთ-ერთი მარკერი.
პანიკით რომ მე რა გავაკეთო, რა ხდება, ანუ ის იყო ტიპიური მშობელი. ხო. და ხშირად მიფიქრია და მშობლებსაც ვთქვი, ვერ ვესაუბრებ რაღაცა დისკომფორტი. ეს ჩვეულებრივი ამბავია, ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ ცუდი მშობელი ხართ, მაგალითად. ეს ნიშნავს, რომ უბრალოდ იმ მომენტში ვერ გამოძებნე სათანადო სიტყვა, სათანადო კომუნიკაცია და სწორედ მაგისთვის ვართ. აბსოლუტურად ეს არ არის, აი დღესაც მინდა გაუსვა ხაზი, რომ ცალკე რაღაცნაირად გამოყოფილი არის ჩვენი ნაწილი, მე ან გინეკოლოგების და რეპროდუქტოლოგების ნაწილი, რომელსაც ყოველდღურად ვასრულებთ. უბრალოდ შესასრულებლად არის ძნელი და ამიტომ არის ხოლმე სუბსპეციალობასავით გაჩნდა, რომ აი ვიღაცა იღებს, ვიღაცა არ იღებს ბავშვებს, იმიტომ რომ მაგალითად ბავშვთან ჭირდება ლამის 45 წუთი. მოზარდთან, მოდი ასე. არ აქვს მნიშვნელობა 18 წლამდე. აქვს თავისი სპეციფიკა მიღების. ამ 45 წუთში მე შეიძლება 3 დიდი პაციენტი გადავსინჯო, დანიშნულებას დაუნიშნო და გავუშვა. მაგრამ მოზარდს მე ასე ვერ გავუშვებ. იმიტომ რომ იმისთვის ეს პირველი ნაბიჯია. ის თუ ეხლა შეშინდა, მაგალითად, როდესაც მოიყვანს მშობელი, შემდგომ 1-10 წელი საერთოდ აღარ მივა გინეკოლოგთან. ისე დაიწყო, შეიძლება ისე იმშობიაროს, რომ არც იყოს მისული. ან რაღაცნაირად უხერხულობასთანაც თითქოს ასოცირდება თავს იკავებენ და პრობლემის გადავადება ხდება. აი, როდესაც პირველად რატომაც წამოიჭრა ამ ასოციაციის დაფუძნების ასე ვთქვათ, საშუალებაც იყო და დაკვეთვაც და რატომ მუშაობს ევროპაც, ხო? თუნდაც და არის ამერიკის ასოციაციაც ბავშვთა და მოზარდთა გინეკოლოგის, იმიტომ რომ აი სწორედ აი ამ ასე ვთქვათ, განათლებაზე არიან ორიენტირებული. იმიტომ რომ ძირითადად დაავადებები არ არის აქ ხა ისეთი ბევრი კი არის, რა თქმა უნდა, რომელიც განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს, ჩართულობას, მაგრამ ძირითადად არის საგანმანათლებლო. ანუ ეს არის საგანმანათლებლო, როდესაც უნდა განასხვაო ნორმა, ვთქვათ, პათოლოგიისგან. იმდენად იშვიათია, რომ ის რა არ გამოგვეპაროს. და ის 90%, 95% უნდა გაიაროს ისე მშვიდად შენ ხელში, სრული ამ სიტყვის ნიშნები, რომ მას აღარ გაუჭიდეს თუნდაც სქესობრივი ცხოვრების დაწყება. აი ხშირად დავაკვირდეს პატარა ასე ვთქვათ, კვლევასავით ჩავატარე, როდესაც ქალბატონებს უჭირთ რაღაცა არის ან ვაგინიზმის პრობლემა, მაგალითად არ არის ჭეშმარიტი იქ, არ არის. ანუ ეს არის რაღაცა ქვეცნობიერის დონეზე დალექილი ინფორმაცია, რომელიც არასწორად მიეწოდა თუნდაც თინეიჯერობის პერიოდში, თუნდაც მეზობლისგან, თუნდაც ნაცნობისგან, სკოლიდან და აი ეს ყველა ინფორმაცია ჩვენ გვინდა რომ მივაწოდოთ ერთიანად. ეხლა პირველ ვიზიტზე შეიძლება თუ დედა არ არის ან მშობელი ან ასე ვთქვათ, ვინც არის მეთვალყურე ბავშვის გახსნილი, შეიძლება ვერ გაიხსნას. მაგრამ ამისთვის გვაქვს ხოლმე პატარ-პატარა შეხვედრები, ამას ვეძახი ლოკალური, აი სწორედ რეგიონები იქნება, სადაც აქტივობა უფროსად შეუძლია დაესწროს და მიდის აი ესეთი აქტივობა, რომელიც გულისხმობს მეტად შეცნობა საკუთარი თავის. და მეტად ასე ვთქვათ, გაცნობას და კომპლექსების ტაბუს მოხსნას ამ თემიდან, ხო? და ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ესეთი აქტივობა და აქტივობები, რაც შენ ჩამოთვალე იმ პირობებში, როცა რაღაცა ინსტიტუციონალიზებული არ გვაქვს სქესობრივი განათლება, ხო? იმიტომ რომ ჩვენ თუ პრევენციას ვიცახით, ანუ პრევენციას უნდა დავიწყოთ საიდან, რომ რაღაცა უნდა გავაცნო. მე როგორ ვუთხრა ადამიანს, რომ უნდა გაიკეთო, თქვათ, ვაქცინა, ეს უბრალოდ უნდა მოუწოდო, ის ხო არ არის სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი, ხა ჩვენ გქონია შეხვედრა, საუბრობთ ნებისმიერ ასე თქვათ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ და გვაქვს ეს კავშირები, თქვათ, ვიღაცა მოგწერს, დაგირეკავს, კითხავს ას, ჩემივე კოლეგა, მაგრამ პაციენტის მშობელი, რომელიც არის ეკონომისტი, იურისტი, არ არის ამ დარგში, მისი არ არის, ხო? არ იცის რა ასე თქვა, რა გავლენა ექნება, რატო უნდა აცრას, ანუ რატო უნდა გქონდეს, ხო, ეს ინფორმაცია, აქედან გამომდინარე, გვაქვს ხოლმე ეს აი ფაქტურად რომ მოდის მშობელი, უკვე მაგასაც ვიწყებთ მაგ თემაზე. ხო. საუბარს. ხო, ანუ მე ვიგულისხმეს, რომ აი სასკოლო სისტემაში რომ არ გვაქვს ეს აგიტომ არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი კიდე ეს ესეთი აქტივობები. კი, ფაქტურად სასკოლო სისტემაში ახლა რამდენი ბოლო 3 წელი აქტიურად მიწევს 14-დან 18 წლის მოზარდებთან პატარ-პატარა ტრენინგები ჩატარება, შეხვედრა და ასე შემდგომ და ყველა ხდება, როგორც ჩემ დროს მაგალითად. კი, ჩემ დროსაც ნამდვილად. ანუ ის იყო თეთრად გამოტოვებული რაღაცა ინფორმაცია, რომელიც აი, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წარმატებით დაინერგოს იქ სტაფის და პერსონალიც ისე უნდა იყოს შემომზადებული, რომ სწორად გადასცეს ეს ინფორმაცია, ხო? ბავშვებს სწორად მიიტანოს. ამის დეფიციტი არის, მაგრამ ძროა თუ არ
დაიძრა ეს ხო, არასდროს არ მოხდებოდა. იმდენად აი თვითონ სიტყვაც კი ტაბუ აქვს ხოლმე, რომ სქესობრივი ცხოვრება, თუნდაც იქთან დაკავშირებული კითხვა არის, რომ ეს ფიზიოლოგია ჩვენ გვიადვილდება. ეხლა მე მაგალითად როგორც ექიმი, შენც როგორც ექიმს, ამ თემაზე არ არის პრობლემა, თქვა ვიღაცა რო გეტყვის, ანუ ადეკვატურად იღებ, როგორც თქვათ, რაღაცა სხვა ფიზიოლოგიური მოთხოვნილების, თქვათ, გონა, ან ნებისმიერი ფიზიოლოგიური ცვლილებები. მაგრამ მათთვის ძალიან დიდი უცბა დარტყმა არის, როდესაც არ საუბრობენ, სახში არ ესაუბრება, დედა ვერ შეიძლება ვერ ესაუბრება. აბსოლუტურად რაღაც გემართება და არიცი რა არის, მე იწყებ ინფორმაციის მოძიება, სახლში გრწვენია, ექიმთან გრწვენია, თანატოლებისგან არკვევ, რომლებმაც ასევე არიციან რაში არის. არასწორად გაძლევენ. ანუ თუ შენ ინფორმაციას სწორი წყაროდან არ მოიძიებ, ეს ამ ინფორმაციის ვაკუუმს შეავსებს არასწორი წყარო და დამახინჯებული წარმოდგენა იქნება და შეცნობილი არ გეყოლება საკუთარი თავი, როგორც შენ აღნიშნე, ეს ძალიან დიდი პრობლემა არის. ხო, ადამიანები საკუთარ რეპროდუქციულ ორგანოთა სისტემას ნორმალურად არ იცნობენ, შეიძლება სიცოცხლის ბოლომდე და ეს მერე იწვევს პრობლემებს ურთიერთობებშიც, რაღაცა დარწმუნებული იმდენი кейსი იქნება შენ პრაქტიკაში, მე ამ დარგის სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი кейსი იქნება დაგროვილი, რომელიც აი მართლა შეიძლება ბევრ განვითარებულ ქვეყანაში უბრალოდ რაღაცა ისეთი შემთხვევა იყოს, ერთეული შემთხვევაც კი შეიძლება იყოს, ხო? ანუ ფაქტიურად ჩვენ გვაქვს ესეთი მოცემულობა, მე ვიტყოდი, როდესაც ადამიანს ვამზადებთ, რომ მას ექნება რაღაცა ცვლილებები. ბავშვთა და მოზარდთა გინეკოლოგიაში არის ორი მიდგომა და მშობლებს შეუძლიათ რომ გაითვალისწინონ, როდის კაი ვისაუბროთ, რომ უნდა აუხსნა, უნდა ვესაი, როდის ვესაუბრო მარია. ანუ თქვათ არის, ნუ პუბერტატი, ანუ გარდატეხის პერიოდი, ასე თქვათ, ჩვენ უკვე დავადგინეთ, რომ შეიძლება უკვე ველოდებით 8-ის ზემოთ, ნუ იწყება ეს პატარ-პატარა, თან ეხლა უფრო დაჩქარებულია, ეხლა უფრო წამოსული ეს, თქვათ, აიწია ქვედა ზღვარი, უფრო გამოიკვეთა, ჩემ დროს 13 იყო. მაგალითად მე 12 იყო, მე 11, 10, ნუ საშუალოდ ეხა 10-11-ის ვამბობთ. მაგრამ ეხა რა ხდება, როდის აუხსნას? ანუ სადამ დაეწყება? თუ რო დაეწყება და მერე. ანუ ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ უნდა შეამზადოს. აბსოლუტურად ყველას ემოცია არის შიშზე. ყველა პაციენტი შემდგომ მენდება, ვაიმე კი როგორ არ მახსოვს ეს ისეთი ემოციური იყო, იმიტომ რომ არ ელოდებოდა აი ამ გარდატეხის რაღაცა პერიოდი, ასე თქვა, ცვლილებებს და უცბად, მაგრამ ეს უცბად არ იწყება. სწორედ მაგაშია საქმე, რომ მშობელს აქვს უდიდესი, ასე თქვა, დიაპაზონი, 1 წელი ფაქტიურად, რომ ესაუბროს ამასთან დაკავშირებით. თუ ვერ ესაუბრება, მიიყვანოს. პედიატრი თუ ვერ იქნება, აი ზუსტად გინეკოლოგთან შეიყვანოს. პირველი ვიზიტის დროს ყველა, ასე თქვათ, მოზარდი და ბავშვი ზის კუთხეში. წინ მოდის დედა, ვეუბნები, გაცვალეთ ადგილი. ჩემი პაციენტი ამ შემთხვევაში არის 10, 11, 12 წლის მოზარდი და როგორც გძნობენ, რომ მათით ინტერესები ძალიან საინტერესოა, მათი, ასე თქვათ, დამოკიდებულება. რას აპროტესტებენ, ასე თქვათ, პატარა ანონიმური გამოკითხვა, რომ ჩემზე არ არის ვექტორი. ანუ მე თითქოს იქ არ ვარსებობ. ანუ დედა ყვება ანამნეზს, დედა უყვება, რა თქვა, მე ვარ იქ. ანუ მე ვარ და შეიძლება ხომ კითხოს ექიმი. ამიტომ ძირითადად ვცდილობ ხოლმე ინტერვიუს, როდესაც ვიღებ, ანუ ანამნეზს, როდესაც ვკრიბავ, რომ ის იყოს წამყვანი. შეიძლება ვერ მიპასუხოს. ძალიან ხშირად აი დაბნეულა, უთქვია რომ რავი, არ იცის, მაგრამ ჩართულა. ეს უკვე მშობელიც ეხმარება. და ეს რას გვაძლევს, რომ 11-12-დან ეჩვევა უკვე ანამნეზის შეკრებას. ანუ რო დაჯდება ექიმთან 25-ის რო იქნება, აი ამ კითხვებს, რასაც მე ვუსმე, უკვე ჩამოყალიბებულად გამცემს. ძალიან ხშირად აი ჩემ კოლეგებს აღუნიშნიათ, რომ აი ვერ ვკრიბავ ანამნეზს, იმიტომ რომ ადამიანი ვერ მიყვება, თქვათ, სინქრონში, იმიტომ კი არა რომ რაღაცა თქვათ ან მენტალური პრობლემა. არა, უბრალოდ არასდროს არ შეუკრებია გინეკოლოგიური ანამნეზი არავის და პირველად 30 წლისას შეკრიბეს. ჩვევაში არა აქვს რუტინული ვიზიტი არ გინეკოლოგთან და თუ არა, მან ალბათ სხვაგანაც, ხო? ბევრი მიმდინარეობა სპეციალობა აქვს, მაგრამ გინეკოლოგიაში ზუსტად რომ ვასრულებ ხოლმე ფაქტობრივად 11-12 წლისას. ვეუბნებ, რომ ხო ხედავ, საშიში არ არის. ანუ ეს ზუსტად იქ გინეკოლოგიურ სავარძელს ვაჩვენებ ხოლმე, მაინც უკვე ფაქტობრივად სენსიბილიზაციას აკეთებს პაციენტი, რომ იქ არის, რომ არ ვნებ. ეს არის და მეორე ჯერ უკვე თავისუფლად მოდის. ხშირად აი მაგალითად თვითონ მშობლისთვის უთქვეთ, რომ მოდი წამიყვანე, იმიტომ რომ რაღაცა ცვლილება შეამჩნია. და მშობლს ძალიან ისეთი სიცილით მოუყვანი, რომ უკვე თვითონ გამოხატა. ეს ნიშნავს, რომ ზუსტად რეპროდუქციული ასაკში, როდესაც გადავა უკვე 18 წლის ზემოთ, თავის თავს მიხედავს. ანუ აი როდის უნდა დაიწყოს სქესობრივი ცხოვრება, ქალბატონმა, აი გოგონებმა რომ მეკითხებიან, როდესაც თავის თავს შეუძლია რომ მიხედოს. ეს მიხედა გულისხმობს იარო ჩეკაპებზე, შემოწმებაზე, თქვათ ეს დიდი ინფექცია, ანუ სქესობრივი გადადების გზა და იცოდეს შეგნებულად იქნება შესაძლებლობა კონტრაცეფცია. ანუ როდესაც თვითონ უკვე გააზრებულად მიიღებს გადაწყვეტილებას, რომელი რა ტიპის კონტრაცეფცია ურჩევნია.
ანუ იმას კი არ აირჩევს მაგალითად პარტნიორმა რა უთხრა, რომ იმას ესე ურჩევნია და ასე თქვა თანახმა, არა, თვითონ არის წამყვანი. ანუ თვითონ და თავისი სურვილით უკვე უთანხმებს. აი ეს ფაქტორი ერთ-ერთი დამოუკიდებლობა, ავტონომია საკუთარ სხეულზე და ანუ ეგ არის პასუხისმგებლობა. რეალური მომწიფება მაგ დროს ხდება. და ყოველთვის ვეუბნები ხოლმე რომ მაგალითად კონტრაცეფციის ბარემაკაც ვიტყვი რომ საზოგადოებისთვის იყოს ცნობილი, ხშირად მოსულა პაციენტებმა შემირჩიეთ მეუნება კონტრაცეფცია. ვეუბნები რომ არა, ამას ჭირდება 3 მინიმუმ ვიზიტი. ნუ 2 მაინც. ეს არის პირველი მე გაცნობ რა როგორ არის. მიუხედავად რომ უამრავი სოციალური ქსელში თქვა შეიძლება წაიკითხოს, გაეცნოს, მაინც უნდა აღიქვას თითოეული შესახებ, მე მიდის სახში მოიფიქრებს, კიდე კითხვებს დასვას და უკვე მეორეჯერ იღებს გადაწყვეტილებას. მაგრამ ეს გადაწყვეტილება უკვე იქნება რაღაცაზე დაფუძნებული. ანუ ესე უბრალოდ რომ ჩემი მეგობარი რაღაცას თქვა ზვამს ან თქვა რაღაცა ვიღაცა მირჩია არ არის. ხო, რა თქმა უნდა, ხო, ეს სწორია რა, აი ყველა ესეთი გადაწყვეტილება უნდა მიიღებოდეს ექიმთან კონსულტაციის. ჩვენ რო ვამბობთ, რომ ოჯახის დაგეგმა, აი ძალიან საინტერესოა, აი ხომ უკნიდან რო წამოვყვეთ, ანუ მე ან გინეკოლოგის კუთხით რო წამოვყვეთ, ხო, ეს არის ოჯახის დაგეგმარებაზე. აქტიურად ვსაუბრობთ, კი, ფაქტიურად 26-28, აი როდესაც უკვე იქნება, არ აქვს ინფორმაცია, თქვა რა შეიძლება როგორ გაეკეთებინა. შეიძლება თქვას, რომ აი 22 წელსაც მე რა ეს ინფორმაცია მქონოდა, შეიძლება სხვანაირად დამემენეჯმენტებინა ჩემივე ცხოვრება. ხო, თან ძალიან ელემენტარული ინფორმაცია. ძალიან ელემენტარული. აი თუნდაც სქესობრივად ზით გადამდები ინფექციის სკრინინგი. ნახე სკრინინგი დავაც, ანუ როცა არ აწუხებს პაციენტს რომ მაშინ მოდის. არ ნიშნავს ეს რომ რაიმე შეგაწუხოს. აი თუნდაც. აი ერთ-ერთი ძალიან საინტერესო იმას ვაკეთებ ხოლმე და რაღაცნაირად მომწონს, როდესაც მულტიპროფილურ კლინიკაში, როდესაც ხარ, ანუ შეიძლება თქვათ იგივე სხვადასხვა სპეციალისტთან იყოს სხვადასხვა პაციენტები, როდესაც ჩემს კართან არ არის გამოკრული, რომ გინეკოლოგი ვარ. დავაკვირდი, რომ პაციენტები უფრო თავისუფლად შემოდიან. აი რაღაცა ასე თქვათ, მაინც დისკომფორტი აქვს ხოლმე, ხო ხდები და ვინც არის უკვე რაღაცნაირად ახლა მე უკვე მყავს ამდენი წელია ისეთ პაციენტები, აი 14 წელს რო გავიცანი და დღეს უკვე მშობიარობენ მაგალითად, ხო? ამ 10 წელია, უკვე 10-12 წელია მოუყვები მათ. ისინი ძალიან თავისუფლად მოდიან, ანუ არ აქვს ეს ბარიერი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია კიდე აი რაც თავიდან თქვი, ხო, ნდობის ჩამოყალიბება თავიდანვე, აი პირველი ვიზიტი დროს თუ ეს რაღაცნაირი ნდობის კავშირი არ შედგა პაციენტს და ექიმს შორის შეიძლება გული აიცრუოს თლიანად სამედიცინო სისტემაზე და არასაერთოდ მე მართლა დამოუკიდებლად გადაწყვეტოს და ძალიან ბევრი არასწორი გადაწყვეტილება მიიღოს ამაზე დაყრდნობით. აი ჰორმონული კონტრაცეფციის თემაზე მინდა რახან კონტრაცეპტივები ახსენე, მინდა ჰორმონულ ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებებს გულისხმობთ, როცა ვამბობთ კონტრაცეპტივებს, ხო? ხა ბევრ ქვეყანაში საკმაოდ გავრცელებულია, ხო, ამ ჰორმონული კონტრაცეპტივების მიღება. აი ჩვენთან როგორი არის პრაქტიკა? ხა მე ვიცი რომ მაგალითად ისევ და ისევ, ხო, ეს ქცევა ყალიბდება, იმ მდგრადი ქცევა ყალიბდება მოზარდობის ადრეულ ასაკში, ხო, რაც უფრო ადრე დაისწავლი რაღაცა ჩვევას, მით უფრო ხანგრძლივად გაყვება. თუნდაც ეს სკრინინგის ჩვევა, რომ შენ როცა არაფერი არ გაწუხებს, მაშინაც მიაკითხო ექიმს, მათ შორის გინეკოლოგს და ჩეკაპი, ხო, რაც არის აი რუტინული შემოწმება, აი რაღაცა კონკრეტული ინტერვალებით, ხო? ამ შემთხვევაში აი და ეს ჩვევაც არ არის ჩვენში გამძლდარი საკუთარი თავის დაცვის, ანუ ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებებით. იქნება ეს ბარიერული კონტრაცეფცია, იქნება ეს ჰორმონული კონტრაცეფცია თუ სხვა, ხო? აი ჩვენთან აი რამდენად იცვლება ეს კულტურა, აი შენ პრაქტიკაში როგორ ატყობ, ხო? აი გავიდა, აი წლებთან ერთად, ხო? აი თუ არის გამჯდარი უკვე ეს კულტურაში, რომ ეს ჰორმონული კონტრაცეფციაც არ არის რაღაცა დიდი საფრთხეების შემცველი, არაეფექტური, აი როგორი არის ეს შენ პრაქტიკაში ამ ცვლილებას თუ ატყობ? აი ფაქტიურად, როდესაც მე დავიწყე, ანუ იყო ძალიან, ასე ვთქვათ, ტაბუ. ტაბუ ქონდა ამ ჰორმონალურ ნებისმიერ ჰორმონალურ თერაპიას. არა მარტო გინეკოლოგიაში. ნებისმიერ სხვა, ნუ ენდოკრინოლოგია ჩვენი მომიჯნავე, ასე ვიტყოდი, მეზობელი და იქაც ანალოგიურად, ანუ შეიძლება პანიკაში ჩავარდნილიყო უარეს პაციენტი, როდესაც რაიმე ჰორმონალურს გამოუწერდა ექიმი. ხშირად მეც შეიძლება წავსულიყავი რაღაცნაირად აი პაციენტის ნებას დავყოლოდი. აი დასაწყისში განსაკუთრებით. აი ვაღიარებ, იმიტომ რომ ეს საიდან მოვიდა ეს? იმიტომ რომ თქვა ჩემგან მე თქვა ესეთი მკაცრად, რესტრიქტულად მივეცი ეს მედიკამენტი, შევურჩიე თვითონ ესე დამთანხმდა, აიღო მედიკამენტი
მოხვდა სუფრაზე ან სადმე მეგობართან ან სოცქსელში და ვიღაცამ უთხრა რომ ვაიმე ეს ხო ჰორმონია. ანუ ეს როგორ შეიძლება? ხო. და ანუ თითქოს ცუდი სიტყვაა ეს თითქოს ჰორმონი. აი ზუსტად აი ის თუ გაკლია ან თუ გჭირდება ეს იგი საჭიროა. ჰორმონებით ფუნქციონირებთ ყველანი. ზუსტად აი ეგ თემა იყო. ხშირად მიფიქრია, ნუ მე შეიძლება ასე თქვა ძალიან უკმაყოფილო დაგბრუნებოდა ეს პაციენტი, რომ როგორ გადამინიშნეთ კაცო მე ხო ანდ თუნდაც რომ გაშლის ნებისმიერ ანოტაციას, ნებისმიერი წამლისას. მე სულ ვეუბნები ხოლმე და უამრავი თქვა თუ უკუჩვენება არის, გვერდითი ეფექტები, ანუ არის, რა თქმა უნდა, იმიტომ მოდიხართ ხოლმე ვეუბნები კონსულტაციაზე სწორედ ეს უკუჩვენებები გავრიცხოთ. მაგრამ ნუ არის გვერდითი ეფექტები, რომელსაც ნუ შეიძლება იშვიათად დაემართოს ვიღაცას, ანუ ამისგანაც არ არის, ხო, რა თქმა უნდა, პაციენტი დაზღვეული, მაგრამ ამისთვის არის ექიმი, რომელიც აფრთხილებს, ეუბნება და ასე შემდგომ, მაგრამ პირველ ვიზიტზე ამ ყველაფერს ვერ აღიქვავს პაციენტი, იმიტომ რომ ეს ორჯერ უნდა მოხდეს და მეორეზე უკვე თავისუფლად და თვითონაც გააზრებლად ელოდება, რომ შეიძლება ეს იყოს და ეს არ ნიშნავს, რომ რაღაცა ცუდი წამალია, მაგრამ ნუ ძირითადად, როდესაც გარემო, როდესაც გეუბნება, რომ ვაიმე ეს როგორ შეიძლება ამის დანიშნო ეს ხო რაღაცა ისეთი არის სპეციალურად ჩვენთვის არის რომ არ მივიღო და ასე თქვა გვაძალებენ ხო ანუ არის რაღაცები რაზეც მაგრამ დღესდღეობით უფრო ფიქრობ რომ ახალი თაობა წამოვიდა რომელიც ბევრს კითხულობს ანუ მარტო მარიამის და მარტო თქვა ასე თქვა იმაზე არ იქნება ნათქვამზე და გეთანხმება ამოწმებს და გეთანხმება და სულ ვეუბნები რომ მასზე წყალი რომ მივიღოთ 1 საათში 5 ლიტრა დამერწმუნოთ რომ ესაც სუდად გაგვდის მიუხედავად იმის რა წყალი უნდა მივიღოთ 2 ლიტრა ნახევარი ყოველდღიურად. ხო არის რაღაცები, რაც თუნდაც კარგი წამალი არ არსებობს. რა თქმა უნდა, ხო, ნუ ეს ხო, არის. რეალურად, მაგრამ სწორი დოზით რაღაცისთვის გჭირდება. ანუ თუ აი აბა როგორ შეიძლება მაგალითად, ხო? ანუ რა ჯობია ან აბორტი ჩვენ ქვეყანაში არის დასაშვები 12 კვირამდე არის ლეგალური და ვფიქრობ რომ უნდა იყოს კიდევაც ლეგალური ეს ცალსახად და ჩვენ რაზე ვართ მიმართული რომ დავწიოთ ხო რაოდენობა როგორ შეიძლება აბორტის რაოდენობა დავწიოს არის სწორედ კონტრაცეფცია ან მეორე მხარეა კონტრაცეფცია მასზე საუბარი შეთავაზება ასე თქვათ ინფორმაცია, მაგრამ ინფორმაცია მარტო საკმარისი არ ყოფილა. რა თქმა უნდა, თან ახლა შეიძლება მაყურებელს და მსმენელს კითხვა გაუჩნდეს, რომ კონტრაცეფციის რაღაცა ყველაზე უფრო უსაფრთხო და ეფექტური მეთოდი არის ბარიერული კონტრაცეფცია, ხო? სიტყვაზე კონდომი იქნება, ну, სპირალიც, ასე შემდეგ, ხო? მაშინ რატო უნდა მივიღო მე ჰორმონული კონტრაცეფცია, ხო? როდესაც ესეთი ის არსებობს, მაგრამ მე როგორც ვიცი, ჰორმონული კონტრაცეფციას რაღაცა ისეთი კიდე დამატებითი რაღაცა ბენეფიტები აქვს. მე ხა შეიძლება გადასამოწმებელ ინფორმაციას ვიძახდე შენთან აქვე გადავამოწმეთ ხშირად ანუ ზოგიერთ პაციენტს აკნე აქვს აკნეს შემსუბუქებაში უწყობს ხელს მტკივნეული მენსტრუაციის ტკივილის შემსუბუქებაში ხო სწორად ვამბობ ანუ აი ეს რაღაცა ბენეფიტები ახლავს ხო თან და რისკები არის მინიმალური ამ ახალი თანამედროვე მედიკამენტებით რომელსაც იყენებენ ხო ძირითადად ეხა არ ვიცი აქაც არ მინდა მაყურებელი და მსმენელი შეცდომაში შევიყვანო მინიმალურია ხო იმიტომ რომ მართლა ეს რაღაცა განვითარებული სამყაროს დიდი ნაწილი მოიყვანს ამ ჰორმონულ კონტრაცეფციას და რაღაცნაირი ესეთი კორელაცია რაღაცა კაფიო რაღაც არ არსებობს ჰორმონულ კონტრაცეფციას და რაღაცა ძიმე გართულებების შორის თუ არ არის მაგალითად რაღაცა გენეტიკური დატვირთი რომელიც რაღაც პაციენტს განაწყობს რაღაცა თრომბოემბოლიური მოვლენების მიმართ ხო ერთადერთი ესეთი კაფიოდ გამოხატული რისკი არის ნუ ეს უკვე მაგიტომ ანუ მეც ჩემი ხელით მითქვია პაციენტს ინდივიდუალურად ინდივიდუალურად ტელეფონით აი ზუსტად ძალიან საინტერესო რაღაცას ვახსენებ და იყო ერთ-ერთი შემთხვევა როდესაც პანდემიის პერიოდში იყო როდესაც გქონდა სატელეფონო ძალიან აქტიურად ხოლმე იმიტომ რომ და იყო ესეთი შემთხვევა როდესაც პაციენტმა აქტიურად სატელეფონო მოუმართა, გავიარეთ, გადავხედეთ და რაღაცნაირად აი ჰორმონალური შევიკავე თავის სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მაინც ვთხოვე რომ მოსულიყო. როგორც კი მოვიდა, კიდე ერთხელ რომ შევაფასე, უკვე მივხვდი რომ იქ არ შეიძლება და მაგალითად დანიშნა, იმიტომ რომ ზუსტად რისკებიდან გამომდინარე. ამიტომ ესე უბრალოდ წავიდე 6 თვეზე არ არის აქ საუბარი. აქ არის უკვე მაგაც მინდა ვახსენო რომ ყოველს გქონია რომ აი 1-2 თვე ან სამკურნალო დრო ნიშნავთ ხოლმე რაღაცის გამო მაგალითად 1-2 თვე არაფერს არ უსვამს რა თქმა უნდა. აქ იგულისხმება წლებზე, ხო? საუბარი ან წლებთან მიმართებში 1 წელი, 2 ან 3 წელი. კვლევებს
ესე რადიკალურად ჯერჯერობით ვერ აკეთებენ მაგალითად საკურთხის რეზერვთან მიმართებაში. პირიქით, ამ დროს დადებითად მოქმედებს აღმოჩნდა. იმიტომ რომ რეზერვი ისედაც კლებულობს, ანუ რაც ქალბატონი ასე თქვა შედის ასაკში და როცა იღებს, ანუ უკვე კორელაცია ვერ ჩდება. მაგრამ ის მაინც ვიცით, რომ ეს მოქმედებს თქვა თუ არის საკურთხის პოლიკისტოზი. თუ არის ენდომეტრიოზი, ფანტასტიკურად მოქმედებს. ანუ კიდე მეორე მხარეც აქვს ის ბენეფიტები, ანუ ის პლუსები, რო ვიტყვიან, რომ რაც შეიძლება დადებითი რამაც შეიძლება. უბრალოდ აქვს თავისი მინუსიც. მაგალითად ავიწყდება პაციენტს დალევა. ანუ როდესაც ხოლმე იმპლანტები მაგალითად იმპლანტზეც იყო რამოდენიმე შემთხვევებიც და ზოგადად რომ არ მოეწონა, უბრალოდ არ მოეწონა. რაღაცნაირად როგორც მისმა ორგანიზმმა თქვა ვერიგუან, აი ეს რაღაცა რაც ახლავს გართულებაში და ისინი, მაგრამ არის რაღაცები რაც არ მოეწონა. მაგრამ ძუძუთი კვებაზე ფანტასტიკურად იმოქმედა, იმიტომ რომ ანუ გააგრძელა ჩვეულებრივად. ხო ხვდებით, არის ის რაღაცები ზოგს, მაგრამ აი კონდომთან მიმართებაში, რომელიც აქტიურად უნდა იცი რა, რამოდენიმე ასოციაციას მქონდა შეხვედრა. წლების 1 წლის წინ, წელიწად-ნახევრის წინ. სადაც ვიმსჯელეთ რომ და ამოვიღეთ გაყიდვები კონდომების ჯგუფების მიხედვით და ფაქტურად გავაკეთეთ ანონიმური გამოკითხვა. ყველა მიცის ძალიან კარგად გამოყენება. გამოყენებაში არ იყო აქ პრობლემა. ვერ მივხვდით რატო არ იყო მაშინ ესეთი მოხმარება, ანუ რატო არ იყენებს ადამიანები ასე აქტიურად. ეს იყო თანხა მაგალითად. რა თქმა უნდა, ხო. რომელიც ანუ ასაკობრივი ჯგუფი, რომელმაც ეს 15-დან 25-მდე უნდა გამოიყენოს, იმიტომ რომ ყველაზე მეტია სწორედ STI-ები, თქვა, იგივე ნებისმიერ ესე თქვა და დაცვა და გააზრებული ჯერ კიდე არ აქვს, რა შეიძლება, თორე 25-დან 25-მდე გააზრებულად აქვს. უკვე სხვა, ასე თქვა, მატერიალური მდგომარეობაც აქ მუშაობს ადამიანი, ანუ კიდე რაღაცნაირად სხვანაირად არის ხო ჩართული. აქ არა, ანუ აქ უბრალოდ ასე თქვა სხვა იმპულსებზე არიან, ასე თქვა და უფრო მეტად, მაგრამ ძალიან კარგად იციან. ანუ ჩვენ გვსურდა რაღაცა მაგაზე ხო არ ჩავატაროთ ტრენინგი, თქვა ან რაღაცა. არა, ძალიან კარგად იციან. უბრალოდ ჩემმა ერთ-ერთმა სტუდენტმა მითხრა ესე პირდაპირ. რაშიც იყო ესე თქვა პრობლემა. პრობლემა იყო მატერიალური. ძალიან დიდი მატერიალური მათთვის 18 წლის რო ხარო ის თქვა რაღაცა 60 ლარი იქნება თუ რაღაცა ბიუჯეტის ფარგლებშია დანახარჯით საკმაოდ დიდია ჩვენთვისო. და ამიტომ სულ ვეუბნები ხოლმე რომ ეს მშობლებმაც, იგივე გოგოს მშობლებმაც უკვე უნდა კონტენტ თქვა ხო, იმიტომ რომ ეს არის მზაობა. რაღაცნაირად ანუ მარტო აქედან აქამდე არ იყოს ეს, ანუ სხვა ასე თქვათ, ისინიც გაითვალისწინონ, ამიტომ მშობლის ჩართულობა არის მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანია კი და მე ხა ერთ რაღაც ჩემთვის ძალიან ერთ შეხვედრით ცნაურ შემთხვევას გავიხსენე, მე ბრიტანეთში სწავლობდი სამაგისტრო პროგრამაზე საზოგადოებრივი ჯანმრთელობის უნივერსიტეტში დაახლზე შუაში მაგიდაზე იყო თასი, რომელშიც იყო კონდომები, უფასოდ შეეძლო ნებისმიერ სტუდენტს აიღო, ხო? ეხლა თავიდან მე ხა აქედან ჩასულს ცოტა თვალები გამიფართოვდა, რომ ხო, მეთქი ხა უნივერსიტეტში შევედი და პირველი ნახე რომ მაგრამ ეს თუ არ არის, ანუ თვალის დახუჭვას გავს, ხო, სხვა შემთხვევაში, ანუ ხა მაშინ უნდა ვთქვათ, რომ ამ ხალხს სქესობრივი ცხოვრება არ აქვს. ანუ კიდევ ერთხელ, როდესაც ჯანმრთელობაზე ვლაპარაკობთ, იქ უხერხულობის ადგილი არის. აქვე ხაზი, აი ჩვენ აი ამ ნაწილის შეჯამება რომ გავაკეთოთ, როდესაც ჰორმონულ კონტრაცეფციაზე ვსაუბრობთ, ეს არის უსაფრთხო და ეფექტური მექანიზმი, თუმცა არის საჭირო ინდივიდუალურად რისკის შეფასება პაციენტის და ეს რისკი უნდა შეფასდეს პროფესიონალის მხრიდან. ანუ ჰორმონული კონტრაცეფცია არ არის რაღაც საშიში მოვლენა, ან საშიში ქცევა, თუმცა უნდა დაინიშნოს ექიმმა უნდა დანიშნოს, ხო? მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ბარიერული კონტრაცეფცია კონდომების სახით არ უნდა გამოვიყენოთ, რომ ბარიერული კონტრაცეფცია ერთი მხრივ ორსულობის პრევენციას ახდენს და მეორე მხრივ სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები, რასაც ჰორმონული კონტრაცეფცია ვერ დაგიცავს, ხო? ანუ ეს მეორე მხარე რაც არის, ეს არის სქესობრივი გზით გადამდები ინფექციებისგან დაცვა, ხო? რაც ბარიერული კონტრაცეფციით ხდება. კეთილი. აი პრევენციაზე ვსაუბრობდით, ხო? ეს დაგვიანებული ვიზიტები კულტურაში რომ არ არის გამჯდარი რეპროდუქციული ჯანმრთელობის რაღაცა მუდმივი მეთვალყურეობა სასკოლო სისტემაში დანერგილი არ არის, ხო? ეს ძალიან ხშირად ხდება მიზეზი იმისა, რომ ну, რაც უფრო დიდი ხანი არ მიხვალ გინეკოლოგთან, მე კიდე უფრო გიძნელდება ამ ნაბიჯის გადადგმა, ხო?
არა და ძალიან ბევრი მდგომარეობა და დაავადება არსებობს, რომლის გამოვლენა შეიძლება ადრეულ ეტაპზე და ადრეული ჩარევით ძალიან ბევრი, ანუ მომავალში უნაყოფობის, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ პრობლემის აღმოფხვრა ამ მდგომარეობის ძირეულ ძირშივე მოკვეთით, ხო? აი რა შეიძლება ითქვას ამაზე, ხო? აი რა შეიძლება ურჩიოთ მშობლებს? ასაკი, როდის ჯობია რომ პირველადი ვიზიტი შედგეს გინეკოლოგთან, ან მაინც რომ მოვაქციოთ ერთ იმაში ეს. პირველადი ვიზიტი ფაქტიურად როგორც კი სამშობიაროშიც რა თქმა უნდა ჩვენ ვამოწმებთ გარეთა ასე თქვა გარედან დათვალიერება ხდება ყოველთვის რამდენად ღია არის შესასვლელი და შემდგომ ანუ თავისი ასე თქვა ნიუანსებით და შემდგომ უკვე ბინაზე ეწერება ხო პაციენტი ძალიან ხშირად აი ჩემი ორსული იქნება ნასთან უთქვე რომ ვერ ვბან ანუ ვერ აი რაღაცა მგონია რომ ვავნებ ან დისკომფორტი მაქვს თვითონ მშობელს აქვს დისკომფორტი წარმოიდგინეთ. ამიტომ ვეუბნებით ხოლმე რომ თუ ვერ ათვალიერებ მოგვიყვანე რომ თქვათ დავათვალიეროთ გარედან დათვალიერება მოვახდინოთ. ეს არის რაღაც 2-3 წელიც კი აქვს ხოლმე აღებული, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ არის ყველასთან. ამიტომ რომ პედიატრებიც რო ათვალიერებენ უკვე ბევრ პედიატრს ხანდახან უთქვე რომ ეს ჩემი ის არ არის და თქვა წაიყვანეთ მაგრამ ცალკე გინეკოლოგთან, მაგრამ ძირითადად პედიატრები აგვარებენ. აი პირველი მაინც ვფიქრობ ეს არის უკვე როდესაც ემზადება უკვე ორგანიზმი, ანუ ერთ პირველი ვიზიტი რომ ანუ შიშის ფაქტორი არ ქონდეს ციკლი რო ექნება, ეს შეიძლება იყოს სკოლა, შეიძლება იყოს სახლი, ან მარტო იყოს, უკვე იცოდეს სად უნდა იყოს საფენი, ანუ საფენის შესახებ მაგალითად ქონდეს. როგორ უნდა დაიკრას, რა თქმა უნდა, ანუ როგორ უნდა მოიხმაროს. ხო, ეს ყველაფერი ცოტ-ცოტათი იყოს მომზადებული. როდის შეიძლება, აი თქვა პირველი ბოქვენზე თმა რო წამოვა იღლიაში, ან სარძევე რო წამოვა, როდესაც თქვა დედა და შვილი ერთად მიდიან, ან თქვა ვინმე გაყვება, ბებია შეიძლება იყოს დეიდა, უფროსი და აი თქვა მოზარდებში სადაც უფროსი და არის, იქ უფრო მარტივად მიდის, რომ იმას უყურებს და ის თან ასწავლის, მაგრამ თუ დიდი სხვაობაა დებს შორის შეიძლება ის ცალკე ცხოვრობდეს უკვე და ვერ მიაწოდეს. ხშირად არის აი დეიდა ან ვინმე ოჯახის ასე თქვა უახლოესი წევრი არის ხოლმე, რომელიც აწვდის ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ პირველი შიში არ უნდა კონდეს, ხო? ანუ ეს არის რაღაცა უცბად თავს დატეხილი, იმიტომ რომ ყველა ესე იხსენებს აბსოლუტურად, რომ ემოციურად დაიძაბა, ანუ ცვლილება მოხდა, მიხვდა რომ ის ანუ ისე ვეღარ მოიქცეო და ხასიათის ეს ყველაფერი ხო ერთი წელი გრძელდება. ჩვენ ხო ეს ერთ დღეს არ გაიღვიძა და ესე არ მოხდა განათებულ წაზე. იგივე მაგალითად, როდესაც გვაქვს დაუნის სინდრომის მქონე მოზარდებსაც საუბარი, ხო? იგივე ცვლილებებს გადიან პუბერტატს. ანალოგიურად ვასწავლით იქ იქაც მშობლის განათლება მიდის და იქაც მსგავსად ვეუბნებით როგორ უნდა ვასწავლოთ. მაგალითად, საფენი სადდევს, ხო? აი თქვა პირველად მოვიდეს, სად უნდა იდოს, სად უნდა ეძებოს. უკვე მას უნდა კონდეს ან უჯრა, ან თავისი სკოლის ჩანთაში შიდა ჯიბეში ვეუბნები რომ კონდეს. უცბად რო სკოლაში იყოს, რატო უნდა ჩავარდეს უხერხულად. წესით უხერხულობა არაფერი არ არის, ხო? ეს ჩვეულებრივი რაღაცა მოხდა, იმიტომ რომ ბიჭებიც უნდა იყვნენ ამის შესახებ ინფორმირებული. არის ხოლმე რაღაცა აქტივობები სოციალური, სადაც ვინ მივა, თქვა, პირველი ქალბატონთან, როდესაც შეამჩნევენ, თქვა, დაასრულო, თქვა, გარეთა შარვალი იქნება რაღაცა ძალიან ხშირად მამაკაცები არიან, რომლებიც ძალიან კულტურულად ეუბნებიან, ხო, მიყო რამოდენიმე ესეთი ასე თქვათ გამოკითხვასავით და ასახული. იმიტომ რომ თვითონაც ინფორმაცია როდესაც ექნება ანალოგიურად, მაგრამ ვისაც დაყავს ან ასეთი იმას უფრო მეტი ინფორმაცია აქვს. მაგალითად, ამის შესახებ უფროსი უფრო გავლილი აქვს და ის ძალიან ასაკითაც ახლო და უფრო ყურადღებით შეიძლება იყოს თავისი. თუნდაც აი ეს რატო ვამბობ ხოლმე, რომ აი ეს ხასიათის ცვლილებაც ხო, რაცაც გოგონებში და მე ვაჟებშიც ხო ჩვეულებრივად მოყვება, უკვე თვითონვე გაცნობიერებული აქვს, რომ ეს განა თვითონ უნდა რომ რაღაცნაირად ანუ იმპულსური იყოს, ეს ზუსტად ჰორმონებიდან გამომდინარე, რომელიც მას მანამდე არ ქონდა, ეს პიკური ცვლა მანამდე არ დაფიქსირებულა ორგანიზმში, ასეთი ესტროგენის გადმოწყორსნა ხვდები და ეს თვითონაც უნდა მიიღოს, მიმღებლობა აქვს. კი, რაღაც ეტაპზე 18-ის რო გახდება მიიღოს, მაგრამ მანამდე ხო დიდი დროა. და ეს არის სწორედ რომ თვითონაც არ იქნოს დანაშაული მაგალითად. ხშირად არის ხოლმე რომ როდესაც მოდიან გოგონები
ნებისმიერი პირველი როგორ ზის, როგორ წარმოაჩენს, ძალიან სირცხვილის და დანაშაულის. აი რაღაცნაირად მოხრილი, რატო? იმიტომ რომ თუნდაც სარძევე რო წამოვიდა, თქვათ, ჯირკვალი რაღაცა ატყდა ერთი ამბავი, ნაადრევი ხوار არის რაღაცა. ანუ ეს ჩვეულებრივი ამბავია, ჩვეულებრივი ფიზიოლოგიური. და ყველა იხსენებს ხოლმე ამ პირველ ეტაპებს ძალიან ისე, ზოგი სტრესული არის, ზოგისთვის, ზოგი ძალიან ისე თქვათ ხუმრობით, მაგრამ მაინც არის ხოლმე ეს რაღაცა მითები და ასე ხო, შემდგომ. სტრესი თან ახდეს ხშირად შეიძლება, მაგრამ ეს სტრესი ახალი მალევე უნდა ცხოვრება გაიაროს. ეწყება. ანუ იყო რაღაცნაირად საერთოდ არაფერი არ აწუხებდა, ეხლა თუნდაც ის რაღაცა დღეები უნდა გამოვყოს საკუთარ თავს, ანუ უფრო მეტად გაიაზროს. ჩვენ პუბერტატზე ვამბობთ ხოლმე ძალიან საინტერესოს, რომ ეს ფიზიოლოგიური ცვლილება 1, 2, 3 და 4. ფსიქოემოციური მზაობა. აი ეგ არის მეოთხე, აი მომწიფების. ხშირად შემოსვლანან 13 წლის მაგალითად და მშობელი ძალიან ღელავს, იმიტომ რომ ამის კლასში მაგალითად ყოველას მოუვიდა უკვე ციკლი და აი რატო არ არის ან რაღაცა არ აინტერესებს. ჯერ ამისთვის ადრეა. აი მართლა და რეალურად მიეცი უფლება იყოს ის ჯერ ვინც არის. არ არის აუცილებლად საათივით არ იქნება. ხო ის ბავშვია ჯერჯერობით არ აწუხებს და მისი ორგანიზმიც არ წუხს აქედან გამომდინარე და მშობელი შეწუხდა. იმიტომ რომ ყველას თუ შერატო არა გაქვს და ესეც დაიძაბა. რამდენჯერ ვთქვათ რომ თვითონ მშობლებს დაურეკეთ რომ აი რაღაცა ღელავს, იმიტომ რომ ყველას აქვს რაღაცა ჯერ ამას არ აქვს. მეგონა რომ აცადე. ხო. აცადე, იმიტომ რომ ორგანიზმს აქვს აი ეს რაღაცა თავისი მზაობა. ყველა ჩვენი საათი გვაქვს, ხო? ზოგი თქვათ სპორტზე დადის, იგივე ცეკვაზე აქტიურად არის, თხელია მაგალითად, ხო? ანუ წონასაც აქვს მაგაში გავლენა ძალიან აქტიური, წარმომავლობასაც აქვს, გენეტიკას, დედასთან როგორ იყო ვეკითხები, თქვით, აუ მე ძალიან გხოთ და მაშინ რატო გვიკვირს? მაგრამ ეს ხო შეწუხდა, იმიტომ რომ იმას კითხე თვითონ შერცხვა. რო თვითონ რაღაცა მე არა მაქვს, რატო არა მაქვს. და ამიტომ ხშირად რომ მოდიან ხოლმე მე უკვე მშვიდად წყნარად ვუხსნით. ანუ დიაპაზონი არის ძალიან დიდი, როდესაც შეიძლება იყოს პირველი ამიტომ პირველი ჩეკაპი რეკომენდირებული 12-14. 12-14 და რატო ესე 12-14? ან პირველი, აი თქვათ ხშირად როდესაც უკვე წამოვა მენარქე, რასაც ვეძახით, რომ დაიწყება მენარქის შემდგომ, რეკომენდირებულია მოიყვანოს. და რატო? აი აქ უკვე მე ვეუბნები რას. რამდენი დღე გრძელდება? როგორი თქვათ რას ნიშნავს ჭარბი? რას ნიშნავს დისმენორია? ხა ჩვენ კი ვიცით დისმენორია, მაგრამ მე პატარა მარიცის, ანუ ამას ტკივა, ხო? მე და ან ტკივილის ღრუბლიც სხვადასხვა გაქვს, ხო? ეს ჩვენ ვიღაცისთვის შეიძლება ის ღრუბლი იყო ძალიან მისაღები და ვიღაცისთვის არა ეს მისაღები. და რატო ხშირად ყოფილა უკვე გადაუდებლად რომ მირეკავენ უკვე 2 კვირა. უკვე დენაა. ერთი თვე, როგორ შეიძლება ხო? ანუ რატო მივიდა ანემიამდე? ანუ რატო მივიდა ისეთ ანემიამდე, რომ სტაციონარიზაცია დაჭირდა? თქვათ მოზარდს, იმიტომ რომ არ თქვა, მოერიდა. ეგონა ეს ჩვეულებრივი იყო. და დაუმალა მშობელსაც. თვითონ ხანდახან მშობელი უცბად აღმოაჩენს ხოლმე, ან რაღაცნაირად სკოლაში ხდება ხოლმე. მაგრამ უკვე რო ეცოდინება, ანუ პირველი, თქვათ, მოუვიდა, ციკლი უკვე იცის რამდენი დღე, როგორ უნდა დააკვირდეს, თვითონ არის თავისი. კი, რა თქმა უნდა, ავიწყდება, მაგრამ მაინც იქ კალენდარის მაგალითად შემოღებას თხოვ ხოლმე უკვე, რომ ჩაინიშნოს, თქვათ, არის სხვადასხვა აპლიკაციები, ან თუნდაც არ უნდა ჩაიწერე. ხო, ძალიან კაი, აი ძალიან კაი ხა მაინც ამ გადაცემით რომ ვებსახურებით ამ ადამიანების განათლებას, ვინც გვიყურებს, ხო, რამოდენიმე კომენტარის გაკეთება მინდა პირველ რიგში, აი სკოლაში თქვენ ძანეთ, რომ ხშირად ამჩნევს რაღაცა მასწავლებელი ან უფროსი ასე შემდეგ, ხო, აი სკოლაში ძალიან ბევრ სკოლაში რეგიონებში განსაკუთრებით ინფრასტრუქტურულად არ არის მოწესრიგებული არც საპირფარეშო ისე რომ გავიდეს რაღაცა უსაფრთხოდ პირადი სივრცე ქონდეს უსაფრთხოს იგრძნოს თავი, ანუ საფენი იქნება, ჭიქა იქნება, ეს თუ ტამპონი იქნება, თუ რაც იქნება, ის ხო შეიცვალოს და ასე შემდეგ, ეს ძალიან პრობლემური საკითხი არის ხოლმე, მე ვერ უბედავს მასწავლებელთან იმის თქმას, რომ რატო გადის მე ის მასწავლებელი კოკოლას აყრის, ასე შემდეგ და მეორე, აი რაც თქვით ამ კონდომებზე და ბარიერულ კონტრაცეფციაზე, ხო, ეს მატერიალური საკითხი. ამ ნაწილშიც ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ესეც მე როგორც ვიცი, ძალიან ძვირადღირებულია ეს რაღაცა ეფექტური და ხარისხიანი, რა ქვია,
რას ვეძახით ხო? ამას რაღაც menstrualuri საშუალებები ხო? დამხმარე საშუალებები. კეთილი. აქვე კიდე ერთი კომენტარი, აი, კი, ჩვენთან ესე ხდება, რომ გოგოები, შვილები დედებთან უფრო აქვთ მიჯაჭვულობა, ესეთ პრობლემებს დედასთან უფრო განიხილავენ, რაღაცა კაცებისგან მალავენ, მამისგან მალავენ, ძმებისთანაც შედარებით უხერხულობა აქვთ, მაგრამ მამა არის ისეთივე რაღაც შობელი, როგორც დედა, ხო? ამიტომ მამა არ უნდა იყოს გამოთიშული, ამ შვილის გოგო იქნება ეს თუ ბიჭი არა აქვს მნიშვნელობა იმის აღზრდისგან მათ შორის ამ ნაწილში. რატო უსვამ ამას? ხას ჩვენ რაღაც ძალიან ისეთი პრობლემა გვაქვს, ხო? ჩვენი ქვეყნისთვის დამახასიათებელი არის კიდე ეს მიგრაციის სერიოზული პრობლემა, ხო? ანუ შვილები, ბავშვები უდედოდ ფაქტობრივად, ანუ ადგილზე უდედოდ იზრდებიან, ხო? ემიგრაციაში რამდენი არის წასული და აქ მამ უშუალო კონტაქტში ვინც არის, ხო? ვისთან ერთად ცხოვრობენ, ეს არის მამა და მამა უნდა ატაროს გინეკოლოგი იქნება, ეს ენდოკრინოლოგი, ნევროლოგი თუ ვისთანაც საჭირო იქნება, მამა უნდა ატაროს. ამიტომ ეს არ არის ის, რომ მამებმა პასუხისგებლობა მთლიანად მოიხსნან ამ გოგოშვილების მიმართ და გადააბარონ ეს ბებიებს, დედებს და ასე შემდეგ. ეს არ შეიძლება, ხო? ამიტომ მამებო, თქვენს ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს, რომ ჯართად და სხვადასხვა ჩვენი რატომღაც ისე ხდება, რომ YouTube-ზე ჩვენი მაყურებლების 80% არიან კაცები, Facebook-ზე პირიქით 80% ქალები, 20% კაცები. მაგრამ ეს ყველასთვის არის ეს და მათ შორის კაცებისთვის და მამებისთვისაც, ხო? გასათვალისწინებელი. კეთილი, მოდი ერთი საფეხური წინ გადავიდეთ და ეხლა ვისაუბროთ უნაყოფობაზე, როგორც პრობლემაზე, ხო? და ამ პრობლემების აღმოფხრის გზებზე, როგორც უკვე ვახსენე, ინფრასტრუქტურულად, სერვისების თვალსაზრისით საქართველოში ბევრი ნაბიჯი გადაიდგა წინ, ხო? თუმცა ეს მაინც ძალიან ისეთ აქტუალურ და მწვავე პრობლემად რჩება წყვილებში, ან შეიძლება წყვილი არ იყოს რაღაც ადამიანს ისე უნდოდეს და ორსულება ასე შემდეგ, ხო? აი თუნდაც მაგის გააზრება, ანუ ძალიან დიდი გარდატეხა გვაქვს, ანუ ქვეცნობირის დონემდე მე ვიტყოდი. საქართველოს დღეს ნამდვილად გამოირჩევა უკვე შეგვიძლია ასეთი რეპროდუქტოლოგიურ მედიცინაშიც კარგი წერტილი დავსვით, იმიტომ რომ მიანობაში ძალიან სახელგანთქმულები ვართ. ანუ ჩვენი ასე ვთქვათ წინამორბედებიდან და ნუ კარგი ის დაგვიტოვეს სახელი ასე ვთქვათ მეზობელი ქვეყნებიდან, ნუ საქართველოს ყოველთვის გამოირჩეოდა კარგი მიან გინეკოლოგებით და ნუ მართლა საამაყოა ხოლმე. რეპროდუქტოლოგიაში შემილია უკვე ვთქვა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩვენ სათქმელს ვამბობთ. უბრალოდ ეს არის სამედიცინო პერსონალის დონემდე. ანუ ჩვენს რეალობაში და აი თუნდაც ქალბატონები, თქვა, პაციენტების დონემდე ჯერ კიდევ აღსაქმელად ძალიან ძნელია. აი თუნდაც მაგალითად ნუ ჩემი მშობლების თაობისთვის ეს იყო ნოუ-ჰაუ, ანუ ეს იყო რაღაცა საოცრება, ხო? ანუ როდესაც მეუნებოდი ინვიტრო განაყოფიერებას, ანუ ანუ კი წამოვყვნენ, კი დამეთანხმდნენ, მაგრამ ხო ხდებოდი რომ მათთვის ძალიან ვერ იგებდნენ სრულფასოვნად რა ხდებოდა, როგორ შეიძლებოდა აგეღო, გაგეკეთებინა, გადაგეტანა საშუალო საზღვრში და გაჩენილიყო ბავშვი, ანუ მათთვის ეს ცოტათი, მაგრამ მიხვდნენ რომ ეს რაღაცა ახალი ის არის, როგორც ახალი მანქანა, მაგალითად, ანუ ხო შემოვიდე, ხო გადავერტეთ. ეს არის ახალი შესაძლებლობები. აი, ყველა პაციენტთან აბსოლუტურად წლების წინ შეიძლება არ გამემახვილებინა, იმიტომ რომ არ იდგა ამის საჭიროება. ნახე, დღეს რატო ვამბობთ, რომ აი ზუსტად ბავშვთა გინეკოლოგიდან რომ მოვსდევთ, ხო, ჩვენ უკვე გახდათ 18 წლის, დაიწყო სქესობრივი ცხოვრება, თქვა 18-ის, 19-ის არის, 20-ის არის, უკვე იცის რომ უნდა მოვიდეს, იმიტომ რომ ანუ მშობლის ვინმეს გარეშე მოდის, აღარ ჭირდება არც მეგობრები, არც დამხმარე, არავინ მოვიდა, იმიტომ რომ მიხვდა რომ ჭირდება კონტრაცეფცია. კონტრაცეფციას როგორ ვურჩევ მე? ხო, მე ვეკითხები, როდის გეგმავს, რას გეგმავს, ანუ ხანგრძლივი შევარჩიეთ, არ შევარჩიეთ, თუ მეუბნებ რომ 3 თვეში თქვა რაღაცა უნდა დაგეგმოს, მაშინ თუნდაც ჩასახვის საწინააღმდეგოებს აღარ შევთავაზებ, ხო, რაღაცა ხანგრძლივი მის, მაგრამ თუ მეუბნებ რომ 6-8 წელი, 10 წელი არ გეგმავს მაგალითად, ხო? ან არის 25-ის და მეუბნებ რომ მე შემდგომი 10 წელი ჯერჯერობით მაგ ჩემი რაღაცა სხვა გეგმები, მაგრამ უკვე 35-ის, 36-ის რო გახდება, მე ხო უკვე ვიცი როგორც რეპროდუქტოლოგი, იმიტომ რომ მაქვს ეს უკვე ინფორმაცია, რომ საკვერცხის რეზერვი მცირდება. ეს ხო ჩვენ ეს ასე ვთქვათ, პირველი კურსი დავსწავლოთ ემბრიოლოგიას. ჩვენ ხო ვიბადებით რეზერვით და ეს რეზერვს თანდათან უკვე პუბერტატი რა, ერთ-ერთი კითხვა არის ისტორიას, როდესაც ვავსებთ ხოლმე გინეკოლოგიაში და სულ უკვე პაციენტს რატომ ეკითხებას, როდის გაქვთ მენარხე, რამდენი წლიდან. რაში მაინტერესებს ახლა როდის დაიწყო ციკლი, ხო? იმიტომ რომ
ზუსტად. ანუ საიდან დავიწყო, საიდან არის ასე თქვათ გახარჯვა. იმიტომ რომ ფაქტობრივად 400.000-ით ხვდება გარდატეხის, ანუ მენარქეს ქალბატონი. ეს 400.000 ძალიან ბევრი გონია ჩვენ, მაგრამ რეალურად ძალიან ცოტა. თუ ჩავთვლით, რომ მინიმუმ სადღაც 10 ფოლიკული ყოველთვის ატანს, ასე თქვათ, ჩვეულებრივად იხარჯება, ხო, დომინანტთან ერთად. ანუ რო გადავთვალოთ, ანუ მენოპაუზას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას 51 წელი აქვს აღებული საშუალოდ. მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ეს უკვე ჩემი პირადი პრაქტიკით ახლა, მაგრამ ანალოგიურად ჩემ კოლეგებსაც რო ვეკითხები, ჩამოიწია 47, 48, 46, ანუ თითქოს უკვე მიმღებლობა გამიჩნდა. აი 52, 53 წლის ქალბატონი რომ მოვიდეს ციკლით, შეიძლება უცბად შევიცხადო. გაინა, იმიტომ რომ ეს რაღაცა რეალობა, სხვა რეალობაზე გადავერთეთ. 10 წლის წინ სულ სხვა იყო. მე ვიტყოდი. ეხლა ქალბატონები უფრო ჩართულები არიან, დაკავებულები არიან, ანუ აქტიურები არიან. ჩემი პაციენტების უკვე 5%-ია შეიძლება ითქვას დიასახლისი. უმეტესობა რაღაცა აქტივობას აკეთებს. შეიძლება არ არის თქვა ესეთ გილდილიდან საღამომდე, მაგრამ რაღაცა აქტივობით არის დაკავებული და ეს ნიშნავს, რომ მათი რეპროდუქციულმა დრომაც გადაიწია. თქვა უკვე თავისი გეგმები აქვს, თავისი რაღაცა მიზნები აქვს. ამიტომ 36 წლისაც კი არის მზაობაში, მაგრამ საკვერცხლის რეზერვი მაქვს ეხა მზაობაში უკვე. ამიტომ დავიწყეთ უკვე შეთავაზება ასე თქვა, კვერცხუჯრედის გაყინვას. კვერცხუჯრედის გაყინვა, რომელიც რაც ადრე იყინება, მით მეტად კარგია გამოლღობის შემდგომ ხარისხი, რომ იყოს შენარჩუნებული. ხო. აი ხა ცოტათი ისევე შეიძლება ადამიანმა მიიფიქროს, რომ თქვენ გაყინე, მე გამოალყო, ეს ცოტა რაღაცნაირად მისტიკასავით. აი ეს რა იგულისხმება კვერცხუჯრედის გაყინვაში, ანუ ზოგადად რა დროს უნდა მიმართოს ადამიანმა ამ გადაწყვეტილება რა დროს უნდა მიიღოს და მე ეს ინვიტრო განაყოფიერების step by step რას ნიშნავს ეს? ანუ რაც ადრე ხდება ეს ყველაფერი მაგალითად, ანუ რა თქმა უნდა, ხარისხი ყოველთვის კარგია. მაგალითად 26 წელი რო ავიღოთ. 26 წლის კვერცხუჯრედის 26 წლისას კვერცხუჯრედის ხარისხი უფრო უკეთესია, ვიდრე 36-ის. კი. 22-ის უკეთესია. ეს კიცებულება ისა, ამიტომ რაღაც დაავადებების რისკი იმატებს, როდესაც ბერდება. სულ ამ 36 ჯობია, ვიდრე 42. მაგრამ ამიტომ 30-დან უკვე რეკომენდაციას ვუწევთ, იმიტომ რომ სადღაც იცის უკვე ადამიანმა შემდგომი 5 წელი აქტიურად დაგეგმას შეიძლება 25-ისას არ შესთავაზო, იმიტომ რომ ძალიან ადრეა. მაგრამ რა თქმა უნდა უკეთესია, იმიტომ რომ ბევრად კარგს ყინავ. 30-32 არის იდეალური, იმიტომ რომ შემდგომი 6-7 წელი უფრო გარანტირებულად, იმიტომ რომ 36-ისას მე 38, ნუ კიდე 40-ისას მაქვს მაქსიმუმ არ არის ბევრი. ხო. რასაც ვყინავ და 30-ისას უფრო კარგი, შეიძლება იგივე რაოდენობა, მაგრამ კარგი ხარისხის. ეს კარგი ხარისხი რაში გამომადგება, რომ შემდგომ უკვე განაყოფიერება მოხდეს. ხო, თან ეს რაღაცნაირად სკეპსისის საგანი არის ხოლმე ესეც, რომ რატო შენ ეხლავე არ გინდა გაჩენა რაღაცა წნეხი ხო, გარემო ხა ქართველ ქალებს ეს როგორ დაგვემართა მაგალითად იყო ერთ-ერთი მშობელმა, როდესაც მოყვა ამ დროს ძალიან საინტერესო იყო და რაღაცნაირად აუცრემლიანდა და ანუ ეს ძალიან ადეკვატურად მიიღო ამ ქალბატონმა გადაწყვეტილება, უბრალოდ რაღაცა ეტაპზე მე თუ არ ვიქნები, აგერ ასე ვთქვათ, საქმის კურსში მინდა რომ იყვნენ, ანუ სხვა ქვეყანაში მიფრინავდა და რატომღაც გამოყვა მშობელიც და რო გავიდე ეს პაციენტი მშობელი დარჩა, ასე ვთქვათ, ანუ დედა უფრო ემოციურად განიცდიდა და ეს როგორ შეიძლება დაგმართოდნა. ამიტომ ვთქვი, ეს არის ყველაზე კარგი, იმიტომ რომ თქვენ ფაქტურად არის რაღაცა ბანკივით შეინახეთ რეზერვი და თქვა ნებისმიერ დროს შეუძლია, რა თქმა უნდა, ორსულობაში ჩაეშვას თქვენი ქალიშვილი ეს არ უშლის მას ხელს. უბრალოდ რაღაცა განაზოგივით რო გაქვს ადამიანს რაღაცნაირად ექნება მუდმივად. ხო. რა თქმა უნდა, შეგიძლია წყნარად რაღაცას მიხედო, მე დაუბრუნდე და თუნდაც იმშობიარო, თუნდაც გააჩინო. ნახე 22-23 წლისას ბუნებრივად დაორსულ და გააჩინე და მოგინდა 42-ის. გაქვს უკვე შენახული ის შენივე მატერიალი, იმიტომ რომ შეიძლება 42-ისას აღარ იყოს კარგი ხარისხის, ხო? ჩვენ რას ვეუბნებით, რომ გვიან ვადაში თქვა სპონტანური აბორტების რისკი არის, იმის რისკი, რომ არ ვარგა კვერცხუჯრედი, ხო? ხშირად მითქვია პაციენტის 44-ისას. უკვე საკუთარს ძალიან იშვიათად თავაზობთ ხოლმე. ან ძალიან დიდი თხოვნის და ხელმოწერებს მე გაგვიკეთებია მანიპულაცია. ანუ ეს არის ორმაგის სარგებელი, ხო? ერთის მხრივ საზოგადოება ბოდიში ამ
გაწוება რომ მალე ოჯახი იყოლიე, შვილი იყოლიე, ამ არგუმენტს ფაქტობრივად საფუძველს აცლის შენ, იმიტომ რომ ადრეულ კვერცხუჯრედს ყინავ და ასევე შესაძლებლობა გეძლევა რომ შენი თავი, რა ვიცი, კარიერას დაგეგმო, ეხა ეგრე არის, ხო? ანუ აბსოლუტურად ეკონომიკაში სრულად არიან ჩართულები ქალები და უნდა იყვნენ და good for them, როგორც იტყვიან. თუმცა პრობლემა ის არის, რომ ორი სულ განაკვეთზე სამუშაო ხოლმე ხშირად სახლშიც და სამსახურშიც და იმედი მაქვს, რომ კაცები იმასაც შეიგნებენ, რომ სახლის საქმეებიც გადასანაწილებელი არის ხოლმე. და აქვე აი მინდა აი წინაზე შეიძლება წინა თემის განხილვას უნდა გეთქვა, არანაირად არ მინდა გამომრჩეს, როდესაც პრევენციაზე ვსაუბრობთ და ადრეულ ასაკში პრევენციულ ჩარევებზე ვსაუბრობთ, რეპროდუქციული ჯანმრთელობის ერთ-ერთ მთავარ მტერზე არ ვილაპარაკოთ, რაც არის ადამიანის პაპილომავირუსი, ხო და მისი კი შენ გაკვრით ახსენე ვაქცინაციის შესახებ ინფორმირება მოსახლეობის, სკეპტიციზმი არსებობს. აბსოლუტურად უსაფუძვლო და ხშირად წახალისებული ბოროტი მოტივები, თუმცა ეს როგორც აბუქებენ ინტერნეტში, ეგრეთ წუდადაც არ არის საქმე, მაინც ბოლო-ბოლო ადამიანის საკუთარ ჯანმრთელობაზე მაინც თავის მტერი არავინ არ არის და ეს უსაფრთხო და ეფექტური საშუალებაა და როდესაც მოზარდებზე ვსაუბრობთ, ეხლა განსაკუთრებით საქართველოში გვაქვს პერიოდი, როდესაც ეს პროგრამა, ვაქცინაციის პროგრამა გაფართოვდა და 10-დან 45 წლის ჩათვლით გოგოების და ქალებისთვის არის აბსოლუტურად უფასო, თან ახალი ჩვენ რეალობაში ახალი უფასოდ 9-ვალენტიანი გარდასილ 9-ს ვაქცინაცია ხო, რომელიც ამ 9-ვალენტიანი რას ნიშნავს, რომ ადამიანის პაპილომავირუსის 9 შტამისგან გვიცავს ეს ვაქცინა, რომელთა შორის 7 არის კიბოს გამომწვევი. ანუ ადამიანის პაპილომავირუსი არის ყველაზე ხშირი სქესობრივი გზით გადამდები ინფექცია, რომელსაც აქვს უნარი რომ გამოიწვიოს საშვილოსნოს ყელის კიბო. ანუ საშვილოსნოს ყელის კიბოს შემთხვევებში არა მარტო, საშვილოსნოს ყელის კიბოს შემთხვევების აბსოლუტური უმრავლესობა არის გამოწვეული ადამიანის პაპილომავირუსით, ასევე იწვევს პენისის, ანუსის, ხორხის, საყლაპავის კიბოს, ხო? ეხა უკვე ტენდენცია ისე არის, რომ რახან უფრო ქალები და გოგოები იცრებიან და ბიჭები ნაკლებად, ანუ ეს საშვილოსნოს ყელის კიბოს ტენდენცია ქვევით მოდის და ხორხის კიბოს ტენდენცია მიდის ზემოთ. 10-დან 26 წლის ჩათვლით ბიჭების და კაცებისთვის ასევე უფასო არის ეს ვაქცინაცია და კაცები მთავარი გამავრცელებლები თან უსიმპტომო გამავრცელებლები არიან ამ დაავადების და ეს არის ფაქტობრივად ვაქცინა კიბოს წინააღმდეგ, ხო? ეს არის რაღაცა ორი კურდღლის დაჭერა, ერთი რომ ინფექციას მათ შორის გენიტალური მეჭეჭების პრევენციასაც გულისხმობს, იმიტომ რომ ის ორი შტამი, რაც მე არ ვთქვი 7 და 7 არის კიბოს საწინააღმდეგო, ის ორი შტამი არის გენიტალური მეჭეჭების საწინააღმდეგო, ხო? ანუ მეჭეჭებისგან გვიცავს და ამ პლუს მრავალი ტიპის კიბოსგან და რატომ 9-11-12 წლის ასაკში ყველაზე კარგი არის მიღება, ყველაზე მყარი და მდგრადი იმუნიტეტი ყალიბდება ამ დროს ეს ერთი და ჯერ ადამიანს არ აქვს სქესობრივი ცხოვრება დაწყებული, ხო? ანუ ეს ექსპოზიციამდე, ანუ კონტაქტამდე უნდა მოხდეს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის ყველაზე ხშირი სქესობრივი გზით გადამდები ინფექცია, რომლის გართულება არის, როცა ქალების რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე ვლაპარაკობ, საშვილოსნოს ყელის კიბო და რაც შევა მე უნაყოფობის მიზეზიც გახდეს, ხო? თუ მე ჩარევა თუ მოხდება, იმას ზუსტად მაგაზია, ხო? შორს წასულ შემთხვევებში, თუმცა ეს არის ორმაგად პრევენციას დაქვემდებარებული კიბო. რატომ? იმიტომ რომ ჩვენთან არის სკრინინგ პროგრამაც, ხო? ასევე რომელიც მუშაობს საშვილოსნოს ყელის სკრინინგ პროგრამა, რომელიც 25-დან 60 წლის ასაკის ჩათვლით ქალებს უფასოდ სრულიად ეს ვაქცინაციაც უფასოდ, რაც ვთქვი, და ჩვენ ვებსაიტზე, რომლის ლინკი მითითებული იქნება აღწერაში GoLG, შეგიძლიათ გადახვიდეთ და ყველა ის მისამართი ნახოთ, სადაც და თვითონ ამ ვაქცინის დახასიათებას და პაპილომავირუსის დახასიათებას ნახოთ და ყველა ის მისამართი, სადაც შეგიძლიათ მიხვიდეთ და აიცრათ პაპილომავირუსის წინააღმდეგ და სკრინინგ ცენტრები, რაც გვაქვს, ამის აღწერილობაც გვექნება ჩვენ იმ მითითებულ ლინკზე, რომ ვიდეოს ქვეშ. სკრინინგი ხო, საშვილოსნოს ყელის კიბოს სკრინინგი, პირველ რიგში პაპ ტესტი, ანუ ჯაგრისით ხდება ნაცხის აღება, ჩახედვა შეწყვება დაზიანებაზე, თუ არ აღმოჩნდა მერე
ისევ 3 წელიწადში ერთხელ და 30-დან 60 წლის ჩათვლით უკვე დნმ ანალიზი ტარდება ახალი პროტოკოლით ადამიანის პაპილომავირუსზე 5 წელიწადში ერთხელ, ხო? ესე არის ინტერვალები, ვამსგავსებ ჩვენ პროტოკოლს, უცხოურ პროტოკოლს. უკვე ჩვენ ჩავერთეთ. მე ვიტყვი რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი პროექტი არის, რაც შეიძლება და განხორციელებულიყო და ხორციელდება და ამას დაემატა ვაქცინაცია. აი მე ძალიან სიამაყით ვიყავი, როდესაც და დღემდე ვამბობ, რომ ჩვენ ვაქცინა პაპილომავირუსის წინააღმდეგ გვაქვს ვაქცინა, რომელიც არის ხელმისაწვდომი. ხო, ეს დიდი პრივილეგია და ფუფუნებაა, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში საერთოდ არ არის ეს. და იყო ერთი-ორი შემთხვევა, როდესაც აი თქვა თვითონ მეზობელი ქვეყნებიდანაც ჩვენი, ასე თქვა, მაგალითად აზერბაიჯანი, თურქეთმა ანუ ნამდვილად ესე არის კი მეთქი, ანუ ნამდვილად ჩვენი ვაქცინაციის პროგრამა და ანუ იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ იმ მდგომარეობაში რომ და ხანდახან ვფიქრობ ეს რადგანაც უფასოა უფრო მეტად ხوار გამოიწვია მეთქი რაღაცნაირად ხო ხდებით აი ახლა ეს არ არის უფასო ეს არის სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსებული თითო დოზა ღირს დაახლოებით 900.000 ლარი აი ზუსტად მაგას ვენებ და მანამდე ან ეს არის იგივე ვაქცინა აბსოლუტურად უბრალოდ ახლა ფინანსდება გადახდილია ამაში არის ჩვენი ვაქცინაციაზე ხარ დაპატიჟებული აი ზუსტად ხშირად უკითხე და მაგიტომ მინდა ხა რატომაც აი ეს არის პაციენტებისგან კითხვები რაც მოდის ვეუბნები რომ თქვენც რო იყიდოთ, წახვიდეთ MSD-არი, რომელიც უშვებს ერთადერთი ფირმა, იგივე ვაქცინას იყიდით, რაც აგერდებს. ანუ თქვენ უბრალოდ ფას გადაიხდით და აგერ სახელმწიფომ უკვე გადაიხდა და იმიტომ რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, ბიუჯეტიდან ეს ყველაფერი დაფინანსდა. იმიტომ დაფინანსდა, რომ სწორედ აი სასწაულად ძვირი რო ღირდა $2700 უჯდებოდა სრულად, ანუ 3 დოზის გაკეთება 9 ვალენტიანის პაციენტს. ახლა ვისაც 3 შვილი ყავს წარმოიდგინე ახლა რამხელა თანხებზია საუბარი თუნდაც ასე ვთქვათ ერთ ხო არ აცრი ან რიგრიგობით ხო არ აცრი აქედან გამომდინარე ეს არის ყველაზე კარგი გადადგმული პრევენციის ეს არიდებ იგივენაირად უბრალოდ წახვალთ თქვენი ბიჭებსაც მაჩვენებს კიბოს იწევს ბიჭებშიც როგორც უკვე თქვი პენისის ანალურ კიბოს ხორხის კიბოს და ხორხის კიბო ბიჭებში არის ძალიან მზარდი ტენდენცია არის არა მარტო საქართველოში. არა, მთელ მსოფლიოში დაიწყო და ერთადერთი, აი რასაც ვიტყვი კიდე, იმიტომ რომ ხშირად ყოფილა, რომ ახალს ჩვენ უბრალოდ ვარქვით, რომ ახალი შტამები დაემატა, თორე ეს ვაქცინა არის უკვე, ანუ ძალიან დიდი ხნ 2006 წლიდან არის. ეს ვაქცინა არ არის ახალი. აი ზუსტად სულ მაგას ვეუბნები, არა ეს 2006-ია, მე ავიცერი 4-იანით, ეს იყო 2011 წელი. მე სრულად ვერ გავიარე, იმიტომ რომ აღარ ვიყავი ქვეყანაში და ასე ვთქვათ, ეხლა დავიმატე აგერ 9-იანი. ანუ ეს უკვე ჩემი ნებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ველოდებოდი, როდის შემოიტადნენ 9-იანს და რატომაც არა. სადაც აქამდე ბარე. როდესაც ჩვენ საუბრობთ აი ამ ვაქცინის სიკარგეზე და აუკარგიანობაზე. ანუ ეს გამოჩნდება დღეს არა, ერთო წელიწადში არა, ეს გამოჩნდება 20-30 წელიწადში. იმიტომ რომ ეს საშუალო ყელის კიბო ასე ვთქვათ 45 წლის მერეა. ყველაზე ასე ვთქვათ ფაზა, როდესაც არის 60 წლის ქალბატონი, 65 წლის, რამდენთან დამიდიაგნოზირებია და ზუსტად ვეუბნებ რა ეს ის არის თქვენ რო გეუბნებოდით. და სწორედ რატოა დიაგნოზირებთ, რომ არ მოვიდა 20 წელი, გამოტოვა ზუსტად პაპ ტესტის სკრინინგი პროგრამა, გამოტოვა ამდენი და მოვიდა აი ამ მდგომარეობამდე. პლუს არ არის ვაქცინირებული. ვაქცინაცია, ანუ ელემენტარულად ასე ვთქვათ, გვეხმარება, ხშირად არის ერთ-ერთი კითხვა, თუ მაქვს უკვე, ვთქვათ, არის, ხო, ვთქვათ, PCR-ით აღმოაჩნდა, რომ რომელიღაცა შტამი აქვს, რომელიც ვაქცინაში შედის. იყოს ვეუბნები, აღარ ითხოვს უკვე, ასე ვთქვათ, ვაქცინაციის პროტოკოლი, რომ რაიმე კვლევა გავაკეთო ვაქცინაციამდე. პირველად, როდესაც შემოვიდეს აქტიურად. აი, ეს კიდე დამატებითი ბარიერია, ხო, რომ აბსოლუტურად. და რატო? იმიტომ რომ ბარიერი მატერიალური, ბარიერი ნებისმიერი. ერთადერთი ჭირდება ოჯახის ექიმ და თერაპევტთან ვიზიტი, რომ ზოგადად ასე ვთქვათ, შეაფასოს მდგომარეობა, რომ ან თქვა სიცხე არ იყოს რაღაცა ფორმალური უფრო არის. ფორმალური და არა, საკმაოდ ისეთია. მე ვეთანხმები რეალურად ხანდახან მაგ იმას, რომ აი ნდობა მაქსიმალურადაც უნდა წამოვიდეს, რომ აი თქვათ, რომ ისე კი არა, რომ აი თქვათ რაღაცნაირად მეორე მხარე აქვს მაგას, რომ ხშირად ოჯახის ექიმი შეიძლება მითების ტყვეობის ქვეშ იყოს და დამაბკოლებელი აღმოჩნდეს ხოლმე პაციენტის და იმედი მაქვს, რომ ეგ ტენდენციაც იცვლება. აი სწორედ ნახეთ რის ათვისება მაინც არ აქვს ძალიან მაღალი მოსახლეობაში ხო, აი
ვცდილობთ. მაგალითად მე აი წერტილოვან დაარტყმებს ვეძახი ხოლმე, როდესაც თქვათ რეგიონებში ხო. ანუ უნდა ჩავიდეთ ხო სულ მაგას ვამბობთ ჩემ კოლეგებსაც აი მოხალისეობის დონეზე აი ძალიან ელემენტარული ძალიან მიზერული ვაკეთებთ რასაც ვაკეთებთ ხოლმე იმიტომ რომ მე ჩავსულა მაგალითად პანკისის ხეობაში სადაც ზუსტად ორი ავწერით ორი მოზარდი მაგრამ 1 წლის მერე 1 წელი მაინც დაგჭირდა ცოტა რომ გაგვეცნო გვესაუბრა აი ამ ვაქცინასთან დაკავშირებით მისი ასე თქვათ ავკარგიანობაზე, ხო? ანუ იმიტომ რომ ისეთი თაობა იცრება, რომელიც თქვათ უკვე ძალიან აღიქვას თვითონაც. ანუ ეს არ არის 2 წლის ბავშვი რომ ვერ გაიგოს, ხო? ანუ თვითონაც არის რაზე იცრება, როგორ. აი სწორედ ამას მიაყოლებ ახსნას თუნდაც აი ძალიან საინტერესო იქნება. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ხშირად მოსვლა აი რატო უნდა ავიცრა? ხო, უკვე ეუბნები რომ სქესობრივ ცხოვრებას რო დაიწყებს, თუნდაც ეუბნები აი რის გამო იცავს, ხო? რა არის საშუალოსთან სყელის კიბო, ხო? ესე ხო არ არის უცბად. უკვე ინფორმაციას აწვდი და იქ რო იქნება 30-ის და ანამნეზს რო შევკრიბ, მე უკვე ვაქცინირებული ვარ, მაგ ვაქცინით თავისუფლად მეტყვის. იმიტომ რომ ექიმაც თვითონაც მშობელი იჯდა თვითონ მშობელმა მოიყვანა. აბსოლუტურად ყველა დედა, რომელსაც ქონია საშუალო სყელის დაზიანება, პირველი რაც გააკეთეს, ანუ უკვე იმდენად ჩახედულები არიან, მოიყვანეს ვაქცინაციას. ეგრევე მოიყვანეს გინდ გოგო, გინდ ბიჭი. აი ეს არის რა მნიშვნელოვანი რომ პირადი გამოცდილების ის უნდა შექმნა რა აი ეს დისტანციური გამოცდილება უნდა გაუთანაბრო. სკოლებზე ვიფიქრეთ ერთი პერიოდი ვიფიქრეთ ასეთი რაღაცა რომ ხوار გქონოდა შეხვედრები. მე მივხვდით რომ აზრი არ აქვს, იმიტომ რომ სკოლებიდან ბავშვი მოზარდი მინდის მოსწავლეს სახლში და შეიძლება ვერ უთხრას მშობელს, ვერ ასე თქვათ მიიტანოს ინფორმაცია რაც ამიტომ დავიწყოთ უკვე უკანასულით მშობლებთან კომუნიკაცია. ხვდებით მშობლებს, ვისმენთ მათ ასე თქვათ აზრს ამასთან დაკავშირებით და ჩვენ უკვე მტკიცებითი მედიცინა მტკიცებულებების ეს დაფუძნებულ ინფორმაციას ვაწვდით და სწორედ მაგ არის ყველაზე მთავარი. ხშირად აი მიგრძნია, როდესაც დაფიქრებულა უკვე. ანუ უკვე ეჭვი შეპარვია თავის იმაში, იმიტომ რომ უამრავი სოციალური რაღაცა პლატფორმა არის, რომელიც თუნდაც საპირწონეთ ისეთ რაღაცებს, რომელიც არ არის მტკიცებულებაზე დაფუძნებული, უბრალოდ ვიღაცა ადაბეს აზრია და ვეუბნებ რომ ეს ვიღაცის აზრია, ეს არ არის მტკიცებულება, მტკიცებულება სხვა არის. მაგალითად მომყავს სხვადასხვა ქვეყნები, სადაც ერადიკაცია მოახდინეს. ხო, აი ეგ ზუსტად აი შენ რაც თქვი, რომ ამას საქართველოში რომ გამოჩნდეს ამის შედეგი რამდენიმე წელი სჭირდება, მაგრამ ჩვენ ხა ციფრული ინფორმაციის ეპოქაში ვარ და ჩვენ უკვე შეგვიძლია გადავხედოთ სტატისტიკას იმ ქვეყნებისა, რომლებმაც ეს ვაქცინაცია 15-20 წლის წინ დანერგეს და ეს სკრინინგის ათვისების მაჩვენებელიც მაღალია, ხო? ანუ ადრეული გამოვლენა დაზიანების, რომლის შემდეგ შეიძლება სულ არ იყოს საჭირო მთლიანად ჰისტერექტომი ანუ საშუალო ამოკვეთქა რაღაცა უბრალოდ ადგილობრივი რაღაცა манипуляციით თუ პროცედურით შეიძლება ამ პრობლემის მოგონება. ანუ ორმაგად პრევენცირებად, პირველადი პრევენცია ვაქცინაცია, მეორადი პრევენცია სკრინინგი, ხო? ამის გარეშე ჩვენ და შეიძლება მართლა რაღაც დაახლო 20-30 წელიწადში სრულიად ამოვფხრათ, რა თქმა უნდა, ბიჭებიც უნდა აიცრან, ძალიან მნიშვნელოვანია. მოდი დავუბრუნდეთ ჩვენ ახლა ინვიტრო განაყოფიერების თემას, ხო? პრობლემა არის ჩვენში გავრცელებული პრობლემაა, ხშირი არის აი ეს წყვილში უნაყოფობის პრობლემა. ხო, აი პირველ რიგში აი როდი შეიძლება ვთქვათ დადასტურებლად, რომ აი ხა რაღაც წვილი მოდის და გეუბნები რომ არა ანუ არ გვიჩდება შვილი, ხო? არის პრობლემა უნაყოფობის. აი როდის ვადგენთ, რა გამოკვლევები უტარდებათ ამ ხალხს? რა არის ჩვენ და ყველაზე ხშირად, ეგეც მაინტერესებს უნაყოფობის მიზეზი ყველაზე ხშირად. რამდენად კაცებიც ერთვებიან გამოკვლევებში რომ იმათი მიზეზები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ნახევარი შემთხვევებზე არ უნდა იყოს მიზეზი. ხო, იქ რაღაცა დედამთილი შემოვიდა მოკლედ და ესეთი ისინი რომ ხო რა, კაცები ნაკლებად აი ეგ მაინტერესებს პრინციპში აი რა შემთხვევაში დგინდება უნაყოფობის დიაგნოზი წყვილში და რა შემთხვევაში მიიღება გადაწყვეტილება რომ ინვიტრო განაყოფიერებას აირჩეს როგორც შესაბამისი შემდეგი ნაბიჯი. ხო?
ესე იგი, მე ვიტყოდი, რომ ამ პერიოდში ცოტა შეგვეცვალა ამ მიმართულებითაც, ნაკლებად ერევა მეზობელი, ნაკლებად ერევა ნათესავი. გადასარევი ამბავი. იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ სწორედ აი ეს ახალგაზრდა დედამთილების თაობამ, რომელმაც თავის თავზე იწვნია, ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ გაიარა ეს სტრესი, წნეხი, ხვდება რამდენად თავისუფლება უნდა მისცეს წყვილს. ამიტომ ეს წყვილის გარეშე, რა თქმა უნდა, ეს ვერ მოხერხდება. ორივეს ჩართულობა უნდა იყოს. ანუ, როდესაც მარტო ერთი ეკაჩება თუნდაც აი ამ, ასე ვთქვათ, მხარეს ვერ გამოდის, 30-30-30, აი ესეთ პროცენტულობას ვეუბნები, ანუ რა არის? 30 არის ქალბატონის შემთხვევაში, 30 მამაკაცის ფაქტორი შეიძლება იყოს და 30 არ ვიცით. ხო, ანუ იდიოპათიური, ანუ ხო. უცნობი. აქედან გამომდინარე, ჩართულობა სწორედ მაგაში მდგომარეობს, რომ მხარდაჭერაც, რომ რომელიმე თუ არის, ანუ პირველი გამოკვლევა, როდესაც 1 წლის მანძილზე არ დგება 35 წლამდე ორსულობა, ვეუბნებით, რომ მობრძადით, მაგრამ ხშირად არის ხოლმე უკვე ქალბატონი, რომელიც მოდის ან დადის, ყავს თავისი გინეკოლოგი და ან უკვე იცის, რომ რაღაცა პრობლემა არის, რატო დავაკარგინოთ, ხო, მას ახლა რაღაცა 1 წელი ტყუილა. შეიძლება უკვე რაღაცა ნაბიჯები გადაი, ან ნაბიჯებზია. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ მივდივართ ერთ დღეს და ვეუბნებით ეკრევე, რომ მოდი შენ უკვე. მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ანალიზში ისეთი მდგომარეობა მაქვს, რომ ვეუბნები, რომ ნუ სხვა გზა გამოსავალი არა, დროს ვკარგავთ. ძირითადად უფრო ეს დროის დაკარგვაზე და უფრო ეს წნეხს ვაკეთებთ ხოლმე, თუ უფრო ეს კონკრეტულად აგვაქვს რაიმე მიზეზი, ან შეიძლება 35 წელს ქვემოთ იყოს, ან მილების ფაქტორი იყოს, თქვათ, ორივე გაუმტარი თუ არის ფიზიკურად ვერაფერს ვეღარ ვიზამთ, ხო? თქვათ, არის ნიუანსები, რაზეც უფრო მეტად ვუბიცკებთ ხოლმე. ვუბიცკებთ რა შევთავაზებთ. ყველაფერი მედიკამენტი იქნება თუ მკურნალობის ტაქტიკა პაციენტს აქ შეთავაზებული. ერთ-ერთი რაღაც არის ხილ ვიძახი ან სამ სიტყვას გინეკოლოგიაში ვმკურნალობთ ჩვენ. მეანობაში მეთვალყურებას გადის. არაფერი არ უნდა ორსულქალს მეთვალყურებაში, რომ ფიზიოპათოლოგიაში არ გადავიდეს. და რეპროდუქტოლოგიაში ქვია journey, ანუ მოგზაურობა. რატო ქვია მას მოგზაურობა? იმიტომ რომ სწორედ სხვადასხვა ტაქტიკებს თავაზობ, ხო? სხვადასხვა მკურნალობის მეთოდები შეგიძლია შესთავაზო. და აი არის ნიუანსები, როდის შეიძლება მე სხვა რაღაცნაირად ავირჩიო მიმართულება, ჩემავე კოლეგამ მეორენაირი პროტოკოლი აირჩიოს. აი ესეც დამოკიდებულია, ამიტომ გვაქვს ამის ფუფუნება აი ამ დარგში, მაგრამ არის რაღაცა მდგომარეობები, როცა უკვე ვეუბნებით, რომ ნუ აქ უკვე ჯობია უკვე ინვიტრო განაყოფიერება. ხო, ანუ მანამდე ყველა ცდილობა. ეს არავის ეს უნდობლობაც არის ხოლმე, რომ რაღაცა ეგრევე ჩვენზე ფულს შემოთავაზებს. აკეთებენ და სპეციალურად აფუჭებენ კვერცხუჯრედებს ამ სინჯარებში. ბევრი რაღაცა იყო, რამაც ეხა მე 2019 წლამდე იყო 2015 რეპუტაცია ცოტა იმას ქნა. 2015 წლამდე აქტიურად ვიყავი, მე რაღაცა ესე თქვა მქონდა შუალედი, უფრო გადავედი მიან გინეკოლოგიაში და მე დავუბრუნდი 2018-ში, იმიტომ რომ აი სწორედ რომ აი პაციენტებისთვის მეც მიმეწოდებინა, ანუ ის სათქმელი, რაც მე მინდოდა რომ მათ ცოდნა და სწორედ მტკიცებულებების დონეზე. და ეს არის რომ არავის არ უხარია ნამდვილად, იმიტომ რომ ესეც არ არის 100%-იანი. რა თქმა უნდა. ანუ არ არის ინვიტრო განაყოფიერება, ყველას გონია რომ რადგანაც რაღაცა თანხა მოხდა, გადახდა, всё, ეს არის 100%. არა, მედიცინა ხო ისედაც არ არის 100%-იანი და ისედაც პრობლემა იყო ან ბუნებრივად რომ მიღწეულიყო. და ეხლა ჩარევის შემდგომ ფიზიკურად შეუძლებელია 100% იყოს. ხო, უბრალოდ ჩვენ გვაქვს ფსიქოლოგიურად რომ რაშიც ვიხდით, გონია რომ ყველაფერი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, 100%. დასაკმაოდ ეს ორ რაღაცას განდობს უდიდეს მატერიალურ და ემოციურს. ანუ ემოციური არის იმდენად დიდია, რომ ანუ ძალიან ნაბიჯ და სათუთად მივყვებით ხოლმე აი ამ პროცესს. ხშირად აი დამიუარებია, თქვათ, ბუნებრივი გზით ორსულობის მიღებაზე პაციენტი, იმიტომ რომ ისა ვიცი რომ კარგავს დროს, განაწყენებულა. განაწყენებულა და აი არც შევკამათება, იმიტომ რომ ეს მისი ემოციური ფაქტორია. ჩემი როგორც ექიმის თავარია რომ ვუთხრა, ავუხსნა ის მენის ვალდებულება ამ შემთხვევაში შენ მხარეს არის. აი ზუსტად საკვერცხის ასე ვთქვათ, კვერცხუჯრედის საკვერცხესთან მიმართებაში კვერცხუჯრედის გაყინვაზეც იგივე. რატომ მინდა რომ ყველას კონდეს ეს ინფორმაცია. იმიტომ რომ საზღვარგარეთიდან უამრავი ქალბატონი
წერს, მოდის, ჩამოდის, რომელიც აკეთებს ამ პროცედურას. და არა ქართველები იმდენი არის. არა. უბრალოდ აი ეხლა ვიწყებთ აქტიურად ამაზე საუბარს, რომ მოდით, იმიტომ რომ მამაკაცების შემთხვევაში სხვა ფიზიოლოგია მიდის. ხო, იქ არ არის. ერთი ძალიან მიყვარს ესეთი გამოთქმა, რომ როდესაც მეკითხებიან, მამაკაცი ბეკი და სამანიშვილი, ერთად ჭარმაკი არის, ხო, რეალურად ეს იყო, მაგრამ ქალის რეპროდუქციული სისტემა ასე არ მომყვება მე 60 წლამდე, ხო? ამიტომ ის დაკვეთა, რაც ჩვენ გვინდა, ხო? დედობაც არის ინდივიდუალური გადასაწყვეტი. ვიღაცას უნდა, ვიღაცას არ უნდა. ანუ ესეც ჩვეულებრივ ვიღაცას რაღაცა, თქვა, ამ ეტაპზე შეიძლება არ უნდა. ძალიან ხშირად გვისაუბრია მე და ჩემ პაციენტებს, რომ ამ ეტაპზე არ ვამზად და მე ვფიქრობ, რომ შეიძლება არც ესეც ინდივიდუალურია, ესეც არავის საკითხი არ არის. არავის, ანუ სხვისი გადაწყვეტილება არ უნდა იყოს შენი ოჯახის დაგეგმვა, მე ვამბობ, ანუ თუ შენ თვითონვე არ მიმართე. უბრალოდ იყოს, რომ მე მქონდეს ოდესმე რომ დამჭირდეს არჩევანის უფლება. აი ეს იმდენად კარგად მახსოვს ერთ-ერთი ჩემი პაციენტმა, მაგრამ არჩევანის უფლება რომ მქონდეს მე თუ გადავწყვიტე. იმიტომ რომ ეს ჩემთან ძალიან კომფორტში ვარ ამ მომენტში. უბრალოდ მე სულ ვეუბნები რომ საკვერცხი არ მაძლევს აი ამ დროის ქონას და იმიტომ ვაჩქარებთ ხოლმე. მეტი არაფრის გამო. კი, ერთი ეგრო რაღაცა დასაგეგმია, მეორე ის რომ შეიძლება რაღაცა დაავადება ისეთი გაუჩნდეს მე რომელიც მაგის შესაძლებლობას აღარ მისცემს. ზუსტად ეს არჩევანი არის მნიშვნელოვანი. ამიტომ როდესაც ჩემი აზრით, რა ვიცი, როდესაც შვილის ყველაზე მიიღებს ქალი კაცი გადაწყვეტილებას, ხო აქ უნდა გაითვალისწინოს ის კონკრეტული გარემო, თორე ჩვენთან რო არის ესეთი ფოკუსი ამხელა რომ გინდა თუ არა დროზე და ეხლა და გაგდის დრო და აი ეხლა თუ არა, არ შეიძლება ხო, იმიტომ რომ ბოლოს გამოდის რომ ჩდება ბავშვი რომელიც არის აბსოლუტურად წინასწარი დაგეგვის გარეშე, მე ანუ არც ფინანსურად ხარ უზრუნველყოფილი, არც მატერიალურად არ გაქვს ნაფიქრი როგორ აღზარდა და მე ხდები აი ესეთი გაუთვითცნობიერებელი მშობელი, რა თქმა უნდა, გაუთვითცნობიერებელ შვილს გაზრდის და ეს არის მანკიერი ციკლი, ხო? მე და იგივეს თხოვს მე შვილს, რომ მალე უცებ გათხოვდიან, უცებ მოიყვანეცოლიან, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. არა, ეს ყველაფერი გააზრებით უნდა მოხდეს, ხო? არა, ჩვენ ნამდვილად სულ მაგაზე ვამბობ, რომ იმდენად პატარა ერი ვართ. ხო. რომ რა თქმა უნდა, ჩვენ мотиваცია გვაქვს, ასე თქვათ, გამრავლებს. ხო, ანუ ეს არის რაოდენობრივად, რომ იყოს მეტად, მაგრამ რითი უნდა შევუწყოთ, ხო? სწორედ აი ერთ-ერთი მოტივი არის ეს ხოლმე და სულ ვეუბნები, რომ როდესაც გქონდეთ ინფორმაცია, როდესაც გაქვს ინფორმაცია, მე შენ მიიღებ. პაპილომაზეც იგივეა, გქონდეს ინფორმაცია და მე თუნდაც მშობელი არიაზრებდეს, აი ხშირად მიფიქრია, რომ 18 წლამდე ხო ნუ რეალურად მშობლის თანხმობა გჭირდება. თუ აი და ხშირად ყოფილა არ ეთანხმება მოზარდი და იყოს 18 წლის მერე აიცრას. იყოს 22-ის, თვითონ მივა, თვითონ აიცრებ, თვითონ გადაწყვეტს თავის ორგანიზმს და ეს ახალი ვაქცინა არ არის, აი კიდევ ერთხელ მინდა, ეს არის უკვე კარგად გამოცდილი 2006 წლიდან ჩაშვებული უკვე აქტიურად. კი, და თან როგორც ვახსენეთ, თუ ერთი შტამით ინფიცირებული არის ადამიანი, დღეს ვიღაცა გვისმენს და შეიძლება გამოვლენ მაინც რეკომენდებულია ეცრა, იმიტომ რომ როგორც თქვი 7 შტამისგან გვიცავს, ხო? ანუ და დანარჩენი თუნდაც უკვე იყოს რომელიც შედის ამ თქვა ცხრიანში, არაფერ პირიქით უფრო დაეხმარება, რომ იმუნიტეტი გააგრძელოს, რომ ერადიკაცია, ანუ ასე თქვათ მოხდეს ამ ვირუსის და რა ძალიან ასე თქვათ ერთ-ერთი თუ ჩვენ ვამბობთ რომ აი დღემდე რატო არ გამოუგონიათ რაღაცა ასე თქვათ კიბოს წინააღმდეგ წამალი სოფლის აი ეს არის გამოგონებული არის ახალი ველოსიპედის კონკრეტული რამოდენიმე ასე თქვათ ეს იმდენად ხელჩასაჭიდია რომ ამის გაშვება ეს არ შეიძლება გეთანხმები აბსოლუტურად. კაი, აი ეს ეტაპები რო დავფაროთ, ხო? აი იმიტომ რომ განაყოფიერება მაინც შეიძლება ბევრისთვის უცხო ჟღერტოს. აი თვითონ აი კონკრეტულად step by step რა ნაბიჯები იგულისხმება, როდესაც ვლაპარაკობთ იმიტომ რომ განაყოფიერებაზე რა პროცედურები უნდა ჩაიტაროს ქალმა, კაცმა, რომ ეს მოდის წყვილი პირველ რიგში მოვიდა წყვილი, ხდება 1 საათი მჭირდება ანამნეზის შესაქმნელად. ანუ ეს არის გამოყოფილი. სულ ვეუბნები რომ გაქცევაზე არ უნდა იყოთ. ანუ ეს არ არის არც 10 წუთი, არც 20 წუთი, ჩავდივართ სიღრმისეულად დეტალებში გენეტიკაის დონემდე. აბსოლუტურად რამდენი ხანია რა, ან
ან თუ აქვთ უკვე რაიმე მკურნალობა, რომელმა მკურნალობამ გაამართლა, არ გაამართლა და ასე შემდგომ. შემდგომ უკვე რა არის მიზეზი? თუ ჯერ მიზეზი არ არის, ფაქტიურად მიზეზის დადგენას არ ჭირდება თვეები და წლები. მოდი შევდავთ. 2 თვეში მე უკვე ვიცი რა არის დიდი ალბათობით აქ მიზეზი. აქედან გამომდინარე, თუ უკვე გადაწყვეტილია, ან უკვე მიზეზითმაც მოდიან, უკვე რომ იციან რომ ეს, ფაქტიურად მეორე თვიდან უკვე იწყება მზადება ქალბატონის მზადება თვითონ თქვა პარტნიორის, ხო? ეს იქნება, ზოგადი შემოწმებას გადის აბსოლუტურად უამრავი ანალიზები არ არის, მაგრამ ის ანალიზები, რომლებიც მაგალითად ქალბატონების შემთხვევაში ანესთეზიისთვის გვჭირდება. იმიტომ რომ თქვა პოლიპუნქციის დროს ეს არის როდესაც ფოლიკულები უნდა გავზარდოთ სტიმულაციას რასაც ვეძახით სტიმულაცია გრძელდება სადღაც 11-12 დღე სადღაც საშუალოდ შეიძლება პლუს მინუს 1-2 დღე და შემდგომ ხდება ასე ვთქვათ ამოღება გაზრდილი ფოლიკულებიდან კვერცხუჯრედის ამოღება და სინჯარაში შემდეგ განაყოფიერება ფაქტიურად როდესაც ვიღებთ ხოლმე გადაეცემა იმავე წამს ესეთი პატარა ფანჯარა არის ემბრიოლოგის ვაწვდით ეგრევე ჩვენი ექთანი აწვდის ხოლმე და ემბრიოლოგი უკვე მიფასებს მე ფოლიკულს მარტო ამოღება არ არის აი მად არის ძალიან მთავარი ასაკს მაგიტომ გააჩნია აი სულ რო ვეუბნებით ხოლმე მე მქონდა 6 აი ზუსტად ყოფილა რომ მე 6 ფოლიკული მქონდა 6 კვერცხუჯრედი ამოიღეს და რატომ მეუბნებიან რომ 3 არის მარტო კარგი იმიტომ რომ კარგი ხარისხი შეიძლება კი იყო მაგრამ კარგი ხარისხის არ მივიღეთ ამიტომ ხარისხობრივად ძალიან მნიშვნელოვანია ეს რაც ასე ვთქვათ 2 საათში უკვე ვიცით ხოლმე რამდენი კაი ხარისხიანი ფოლიკული მივიღე, ისა კვერცხუჯრედი მივიღეთ ფოლიკულიდან და შემდგომ უკვე სპერმით მეშვეობით ხდება უკვე განაყოფიერება. თუ განაყოფიერებაშიც იქ ვამბობთ არის ერთი პროცედურა, ეს არის X-ი ძალით შეყვანა სპერმატოზოიდის და უკვე ეს ემბრიოლოგი გვეუბნება რა როგორ პროცესით მოხდება. შემდგომ ამ განაყოფიერება, როდესაც თუ მოხდება, კიდე გადის ეტაპებს, რამოდენიმე დღე დაკვირვება, როგორ წარმოიქმნება ეს ასე თქვა ჩამოყალიბება, განვითარება და გვაქვს ძალიან კარგი მეთოდი უკვე, ეს არის PGD, ანუ ეს არის PGD, რომელიც წამოვიდა ორი აზრი. ერთი აზრი არის, რომ ძალიან პოპულარული კი არის, მაგრამ ყველას გავუკეთოთ, თუ ყველასთან არ გვჭირდება. რეალურად თუ არის აი ასაკობრივ ჯგუფს გააჩნია. იმიტომ რომ ეს არის უკვე ჩამოყალიბებული ემბრიონისგან, ასე თქვა აღება რაღაცა ნაწილი და გააგზავნა გენეტიკურ აი ძალიან ისეთ ენაზე რო ახსნათ. ყველასთან შეიძლება არ დაგჭირდეს. ზოგჯერ არის ისეთი ანამნეზი, რომ მჭირდება, რომ აი ეს PGD გავაკეთო, რომ მე ვიცოდე როგორი ხარისხის ემბრიონი მაქვს. სწორი მოლოდინებიც რო შეუქმნა შენ თავს. ხანდახან ყოფილა, რომ თქვა აი ძალიან კაი ემბრიონია და ემბრიოლოგი მეუბნება, რომ არ ჭირდება ამას. მაშინ ტყვილა არ უკეთებ და ნასაკიც ისეთი აქვს, თქვა რაღაც, მაგრამ არის ისეთი, რომ აი არ მოგწონს ან რაღაცა მოდი გავაკეთოთ. რეალურად მარტო თანხებში არ არის აქ საქმე. აქ არის ზუსტად აი ეს, იმიტომ რომ ან დაზიანება არ მიიღოს ან რაღაცნაირად, მაგრამ ეს ძალიან იშვიათ შემთხვევაში ხდება. რეალურად ძალიან ისეთი პროცედურაა, რომელიც მეუბნება რამდენად კარგი ხარისხის ემბრიონი გადამაქვს უკვე ღრუში. კი ბატონო, ანუ მინიმალურამდე დაგყვავს ჩვენ აი თუნდაც რატო არ მოხდა მიწებება, რატო არ მოხდა იმპლანტაცია, ანუ მიწებება, რასაც იმპლანტაციას უწოდებთ. მაგრამ არის კიდე აი ყველაფერი გავაკეთეთ ესეც არ ხდება, ესეც არის ზუსტად ის პროცენტულობა, რატომაც ვამბობთ, რომ ეს არ არის 100%-იანი. კი, ერთი რაღაც ესეთი შეხედულება მეც გამიგია, აი გადავამოწმებ ხა, არის რომ ინვიტრო განაყოფიერების შემთხვევაში რამოდენიმე ემბრიონი გადააქვთ საშუალოს ნოზრში, ერთი მაინც ასე ვთქვათ მომწიფდეს უფრო და განვითარდეს, გამრავლდეს და გამოვიდეს ნაყოფი. ხო, აი და ამიტომ არის რომ ხშირად არის ხოლმე მრავალნაყოფიანობა ან არის ტყუპები ხშირი. ეს რამდენად ისევე ესეთი პრაქტიკა არის თუ უფრო წერტილოვანი, უფრო ზუსტი და ნატიფი მეთოდები გამოიყენება ხა რომ რაღაცა ერთი ემბრიონი, ერთი ნაყოფი მერე ეს უკვე რა თქმა უნდა როგორ
როგორც რეპროდუქტოლოგიაში კი 2 შეიძლება, ანუ 3 შეიძლება და ადრე მაგალითად ეხლა უკვე აღარ არის, იმიტომ რომ 3-4 რო გადაიტანეს, რისკი როგორც 3-იანო. ანუ მე უკვე როგორც მიანი აღარ მომწონს, როგორც მიანს, იმიტომ რომ ჩემთვის სულ ვეუბნები ხოლმე, მთავარი არ არის ორსულობის მიღება. მთავარი არის ორსულობის მიღება და პლუს შენარჩუნება. ანუ მე არ მინდა ნაადრევი მშობიარობა რო და იმიტომ ტყუპინაყოფი თავისი ასე თქვათ ნიუანსები აქვს, სწორედ რიციც გვეშინია ყველაზე მეტად, ხო? არ იყოს ნაადრევი ნაყოფი თავისი ნაადრევი გართულებით. აქედან გამომდინარე მე მინდა დროული და ჯანმრთელი ასე თქვათ ორსულობა და მშობიარობა. აი აქ შევჯერდით რომ მოდი ერთი და ერთი ჯობია. იმიტომ რომ ძირითადად ინვიტროს ვისაც ვუკეთებთ, ხო? თუ არ არის ასე თქვათ, ძირითადად არის 40 წელს გადაცილებული. როდესაც მისი საშულოს შესაძლებელია ვერ გაუმკლავდეს ამ ტყუპინაყოფს. და ამიტომ დიდად როგორც მიანებს არ გვიხარია. ხო, და აქვე უნდა ითქვას ალბათ, რომ ამაშიც არაფერი არ არის ახალი, ხო? ეს ძალიან ძველი მეთოდი არის. ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის რაღაცა მეორე ნახევრის დასაწყისში შემუშავებული მეთოდია ინვიტრო განაყოფიერებას ფერტილიზაციას გულისხმობდა. ყოველწლიურად ამ მეთოდით დაახლოებით 5 მილიონი ბავშვი ჯანმრთელი კარგად ყოფილი. იყო რაღაცა პერიოდი, როდესაც 1978 წელს დაიბადა ლუის ბრაუნი ივლისში, ამიტომ ასე თქვა IVF-ის დაბადების დღე არის ივლისში და ერთ-ერთი ესე თქვა კონფერენცია ეყრება ხოლმე სულ თავი ივლისში გვაქვს ხოლმე შეკრება ესე უწოდებ, იმიტომ რომ დაბადების დღის აღსანიშნავია. იყო ინგლისში, ძალიან საინტერესო იყო ამისი ასე თქვა შექმნის ისტორია, იმიტომ რომ თვითონ სადაც მიიღებდნენ აი ამ ორსულობას, მანამდე 100 პროტოკოლი ჩაუვარდათ, ანუ 100. ეს არის უდიდესი ნებისყოფის, უდიდესი შრომის შედეგად. ეს 1978 წელს არ დაწყებულა, ეს იყო 1953 წლიდან ფაქტიურად დაინტერესება, რამოდენიმე ასე ვთქვათ, მუშაობდნენ აი ამ ცხოველებზე იყო, იმაზე იყო, ამაზე და მივიდნენ 1978 წელს, რომ უკვე მიიღეს, ასე ვთქვათ, უკვე მშობიარობა პირველი ასე ვთქვათ, ცოცხალი ნაყოფი, მაგრამ მანამდე იყო 100 ჩავარდნილი, 100 შეწყვეტილი, ვთქვათ, იგივე ორსულობა იქნება, პროტოკოლი იქნება და ანუ არ გამოდიოდა უბრალოდ და ძალიან საინტერესო არის, მაშინ არ იყო ესე ინტერნეტი და ზუსტად არის ინდოეთში კოლკატას შტატში მეორე ბავშვს ეძახიან, იმიტომ ის ოქტომბერში არის როგორც მახსოვს დაბადებული იმავე წელს. ოღონდ ამ მეცნიერს არ ქონდა ესე პუბლიკაცია, არ იყო ზუსტად შესრულებული, ნუ ინგლისმა უფრო ესეთი დეტალებში იყო და ამიტომ დუგას უწოდებენ მას, ასე ვთქვათ, მეორე ბავშვი IVF-ის ამ იმავე წელს. ნუ დღეს უკვე რეალურად ფაქტობრივად ჩვენ ძალიან ახლო კომუნიკაცია გვაქვს ჩვენს კოლეგებთან საზღვარგარეთ და ამიტომ არის რომ საქართველოს დაეწია აი ამ ასე ვთქვათ სივრცემ ინტერნეტ სივრცემ მოგწვა ამის საშუალება რომ რაღაცა რაც იკეთება ჩვენს გავაკეთოთ ის პროტოკოლები იქნება ის მეთოდიკა გამოცდილება გვიზიარებენ და ანუ ტექნიკურადაც გაცვლა ხდება უამრავი ინფორმაციის ნუ იაპონია იქნება ესე ვთქვათ ესპანეთი იქნება რომელიც დღეს ერთ-ერთი წამყვანები არიან ამ დარგში ამიტომ ამ რო ჩვენც აღარა გვაქვს ეგ ჩამორჩენა წლების წინ შეიძლება იმიტომ რომ ვიყავით ინფორმაციულ ვაკუუმში ანუ არის რამოდენიმე საიტი რომელიც ახლა დღესაც ძალიან ბევრი ექიმს არ ეხსნება იმიტომ რომ არის რაღაცნაირად ვეძახი ხოლმე ჩვენთვის წყალივით არის და ანალოგიური არის რეპროდუქტოლოგიაში. რეპროდუქტოლოგიაში ეს არის დარგი რომელიც ყოველ 6 თვეში ახლდება. ანუ წიგნი რომელიც არის 1 წლის წინადელი, ნუ შეიძლება უწოდა რომ ძველია. კი. ანუ მიანობაში ისეთია კლასიკა მოდის და აი ამ რეპროდუქტოლოგიაში ძალიან, იმიტომ რომ ამიტომ ექიმი რომელიც სულ აპდეიტს გადის, ანუ ასე ვთქვათ, გადამზადებას, გაზიარებას. აი სულ მინდა ხოლმე ერთ-ერთი რა ვიცი, მედია მივალთ ამ კონტენციამდეც, რომ კონდეს ისეთი ჰაბივით, აი რაღაცნაირად რომ ექიმები ერთმანეთს უზიარებდეთ თავისუფლად. აი ახალგაზრდა თაობა არის, რომელიც ძალიან ღია არის, ძალიან ასე ვთქვათ, შეკრულია აი ამ დარგში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ახალი დარგი არის, რა თქმა უნდა და აი ფაქტიურად ერთად მე ვფიქრობ, რომ ნუ ვეწევით. კი, საჭიროა ნამდვილად და ნუ ეს თუნდაც აი ეს პროცედურა, რაზეც ახლა ვსაუბრობთ, რამდენი ოჯახისთვის გახდა ბედნიერების ისა, ხო და გამოსავალი ხანგრძლივი რაღაცა უშედეგო ვეუბნები, ნუ კარგად დროს, ანუ დროის დაკარგვაზე აქ საუბარი. ფაქტიურად ხშირად მოდის ხოლმე წყვილი 4-5 წელია დაკარგული. მაგიტომ არის რაღაცა ნიუანსი, როდესაც შენს ანუ ამის იქით ძალა აღარ აქვს და უნდა თქვა რომ გადავდივართ შემდგომ ეტაპზე. ხო.
როდესაც აუხსნი რა ხდება, აი ზუსტად ინფორმაციაზე მივდივართ. ხშირად ყოფილა წყვილი მოსვლა, რომ არ უნდათ მათ ინვიტრო. იმიტომ რომ რაღაცნაირად მათთვის ბურუსით არის მოცული რა ხდება. ხშირად სხვათა შორის რელიგიური შეხედულებებიც აა, უწყობს ხოლმე ხელს, რომ ბევრი ემბრიონის განადგურება ხდება უკვე განაყოფიერებული და ასე შემდეგ, რაც უკვე აღარ არის ხო ეს აღარ არის, აი ძალიან საინტერესო, აი ზუსტად ნახეთ რომ მოიტანა. აღარ იქნება მაგალითად მაგდენი ემბრიონიც. თვითონ პაციენტები მონები აი რამდენსაც მე ალბათობით გამოვიყენებ, იმდენი გავაკეთოთ მაგალითად. ხო ხტებით? 2, 3 შეთანხმებულია, ნამდვილად 20-30 არავინ აღარ ქმნის უკვე და არავინ აღარ ყინავს. რაც შეეხება რელიგიურ, ნუ ძალიან იშვიათად იმიტომ რომ არ მოდის უკვე ის ვინც მაგ შეხედულებით არის უკვე არ მოდის და შეიძლება არც ჩანს ესე არა მოდიან და მე გავუაზრებიათ რომ ეს არაფერი ისეთი არ ხდება აქ ასე ვთქვათ რაც ეწინა უბრალოდ არის აი მაგალითად ქონდა მილების ორი გარი ორსულობა ქონდა ქალბატონს ჩვენ ხო ვიცით რომ ერთი როდესაც არის რისკი იზრდება რომ მეოთხე ეკდება ორივე ქონდა მილი ამოღებული რა ვქნა და ანუ ფაქტიურად ანუ ეს არის მისთვის წყალივით ხო თავისივეზე. მე მესმის ძალიან ბევრი ნიუანსია ხოლმე და როდესაც გაიგებენ რა ხდება, როგორ ხდება, საიდან როგორ, ანუ არ არის ეს უკვე მათთვის მიუღებელი. ხვდები, იმპლანტაციას უხდი, რომ ის ხო უნდა შეეზარდოს, ის ხო უნდა ჩაეზარდოს, უბრალოდ მე გზა შევამოკლე. ფაქტიურად აი რაღაცა მოკლეზე მოვჭერით. იმიტომ რომ აღარ არის მილი. ეს არ არის უბრალოდ მე არ მინდა ორსულობა, ხო, ბუნებრივ გზით, არა, ეს არის რომ რაღაცნაირად ეს ყველა ხო არ ხდება. ნამდვილად ჩვენები არის. გეთანხმები აბსოლუტურად. და ბოლოს მინდა გკითხო, არსებობს შემდეგი ეტაპი, ვიტრო განაყოფიერების შემდეგი ეტაპი. ჩვენ როგორც ვთქვით, შეიძლება მომძალდეს, მომწიფდეს ემბრიონი, განაყოფიერება მოხდეს, გაკეთდეს იმპლანტაცია და უბრალოდ საშვილოსნომ ვერ მიიღოს, ხო, ეს ნაყოფი. და შეიძლება რამოდენიმეჯერ მოხდეს ესეც, ხო? ამის შემდგომი ეტაპი არის, რომ უბრალოდ ხვის საშვილოსნოში უნდა მოხდეს ამ მის იმპლანტაცია თუ მაინდა-მაინც სურვილი აქვს ასეთის შობელს, ხო? ამ შემთხვევაში გულისხმობს სუროგაციის თემას. ამ საკითხთან როგორ არის მიდგომა დღესდღეობით რეპროდუქტოლოგიის გადმოსახედიდან და როგორ გვარდება ეს ამბავი? ფაქტიურად ეს არის, როდესაც აი რაღაცნაირად უყოფ ადამიანს, ხო, ანუ იხმარები. ჩემთვის არ ყოლია ჯერჯერობით და არ მქონია ესეთ შეხება, უბრალოდ არ მინდა. არა, ეს არის რაღაცა ჩვენებიდან გამომდინარე, ხო? ანუ ზუსტად ხო, ცხადი. უბრალოდ არ მინდა და ორსულობაზე არ არის. ეს არის ჩვენება, რომელიც რაღაცა მიზეზი, საკმაოდ დიდი მიზეზი შეიძლება აქვს პაციენტს, რის გამოც მას აღარ შეუძლია უბრალოდ შვილოსნობა. ეხლა არის სხვადასხვა ანამნეზიდან გამომდინარე ეს იქნება, თუ რაც იქნება. და რას ვაკეთებთ ამ მომენტში, ხო? აი, სწორედ ეს არის მისი მაგალითად ერთ-ერთი პაციენტი, რაც მახსენდება, იმდენად პირველი ორი ორსულობა იმდენად მძიმე ქონდა, რომ მესამეზე, ანუ მე როცა მიყვებოდა ანამნეზს, ასე ვაკეთებდი ხალ თავს ფიზიკურად არა. და უკვე მისთვის ჩვენება იყო, იმიტომ რომ ეს დედის სიცოცხლეს აყენებდა 100%-იანი რისკის ქვეშ. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სუროგაციის პროგრამით, თქვათ, გაეჩინა. თვითონაც არავინ არ არის მოხარული, ხო ხდებით? უბრალოდ რომ უდიდესი პასუხისმგებლობა და არის მეორე მხარე, თუნდაც ეს ქალბატონები, ვინც თანხმდებიან ამ პროცესზე, ისინიც ძალიან ლოგიკურად უდგებიან, ეხმარება. აი როგორც რაღაცნაირ სულ მომხმე ხო არის რომ აი მაგალითად დაზღვევას რო იღებ იქ ეკითხებიან თქვა ქარექცინეტი არამე რომ მოხდეს ორგანოს რა მოუვა თქვა რაღაცა ეტაპზე აი ანალოგიურად ეტაპია ხო ვიღაცას ეხმარები რა თქმა უნდა ეს ანაზღაურებადია და ეს არის სამუშაო მისთვის რო ასე თქვათ ეხმარება მეორე ადამიანს მიიღოს თუმცა აი ისიც უნდა ითქვას რომ ძერ ქვეყანაში იმისთვის რომ ეს რაღაცნაირად ეს ხო შეიძლება ხშირ შემთხვევაში სიღარიბის სიმპტომით შეიძლება იყოს რომ ადამიანი შეიძლება დახმარება ესე არ კონდეს მომაზრებული მაგრამ დიდ თანხას იღებს და ამის გამო ეს არის სამუშაო ფაქტიურად კი უწევს რაღაც საკუთარი სხეულის გამოყენება ასე ვთქვათ სხვა სხვისი ნაყოფისთვის ხო ამიტომაც არის რომ ბევრ ქვეყანაში აკრძალულიც კი არის თანხის გადახდა სუროგატი დებებისთვის ხო რომ მხოლოდ ალტრუისტული სუროგაცია დარჩეს როგორც სუროგაციის პროცედურაა. ნუ ეს არის ნებისმიერი სამუშაო დანასწორდეს. მე ყოველთვის ამას ვამბობ. და ეს იმდენად უკვე რაღაცა შეთანხმებული გვაქვს ხო, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ ანაზღაურების გარეშე. ხო, მთავარი არის რომ კარგ პირობებში იყვნენ ესენი იყროს ინფორმირებული ეს თანხმობა და
იყვნენ ვინც ამ გადაწყვეტილებას მიიღებს თუ ანაზღაურება არის იყოს კარგ პირობებში და ჩვენ რაღაც ნამდვილად. შემთხვევებზე გაგვიგია ხო როცა რაღაცა ისეთ პირობებში არ იყო არა, ამათ ეს არის აბსოლუტურად ლეგალური უნდა იყოს, ყველა დოკუმენტზე ხელი უნდა იყოს, რა კი თქმა უნდა. ამას უკვე აგვარებს იურიდიული დეპარტამენტი. პაციენტი პირველად რომ მოდის, თუნდაც ძალიან საინტერესოა თვითონ რეპროდუქტოლოგიური კონსულტაციას პირველი ვიზიტზე, თუნდაც დონაცია იქნება თუ სუროგაციის პროგრამა, არის ესეთი ნიუანსი ვუხსნით დეტალებში. აჰა ვუხსნით დეტალებში, ვუხსნით ერთხელ არა, ორჯერაც და სამჯერ თვითონ სუროგაცияსაც და დონორსაც მაგალითად ნებისმიერ შემთხვევაში არ აჰა აქვს. იმიტომ რომ მისთვის ეს ახალია, ხო? შესაძლებელია არასდროს არ ყოფილა ამ პროგრამაში, უნდა იცოდეს აბსოლუტურად სად მოაწერს ხელს. კი ხელის მოწერამდე გავდივართ თითოეულ ეტაპს. კი ძირითადად ეს პაციენტები, რომლებსაც სუროგაციაზე, ასე ვთქვათ, თანხმობას ვეუბნებით, უკვე არიან ნამშრომიარები, ანუ ძალიან კარგად იციან, რას ნიშნავს ორსულობა. ეს არის უდიდესი დატვირთვა ორგანიზმზე. ხო აი მაგიტომაც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მეოთხე კურსის პროგრამაში წერია 5.5 იზრდება თრომბოემბოლიის რისკი. აჰა ელემენტარული კი ორსულობის დროს. კი და განსაკუთრებით ასევე მნიშვნელოვანია რომ ხშირად ეს სუროგაციის ასე ვთქვათ სერვისის თხოვნა შემოდის საზღვარგარეთიდან ხო უცხოელი წყვილები ეძებენ შვილს ასაყვანად და ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ გაკონტროლებული იყოს რომ ეს ნაყოფი მე რომ გადის საზღვრიდან სად ხდება ხო იმიტომ რომ ანუ ხშირად იქ ძალიან ბევრი ქვეყნის გარეჩენ ვერ აკონტროლებს ხო ამიტომ ძალიან იქიდანაც ეს დოკუმენტაცია მშობლებისგან ყველაფერი უნდა იყოს ძალიან გაკონტროლებული არის ჩემი კიდევაც და აზრით ხო თვითონ სუროგატებით აბსოლუტურად ყოველთვის კითხულობენ და მე ვთვლი რომ ეს ძალიან სწორია. სწორია დონორებით რომ ვისთვის რაც შენ თქვა და აი ვინ არის დამკვეთი ხო როგორი წყვილი რა არის როგორ შეიძლება უარი განაცხადოს ესეც მაგიტომ ეს არ არის ეს იმდენად გააზრებული პროცესია და შეთანხმებული ამ შემთხვევაში და იციან ნამდვილად რაზეც მივდივართ იმიტომ რომ უდიდესი პასუხისგებლობა ხანდახან ერთი ემბრიონი გადაგვაქვს მეტი აღარ აქვს წყვილს ხო ხდებით და ის ერთი არის ასე ვთქვათ გამოსავალი მაგიტომ არავის არ უხარია ეს პროცესი ეს ძალიან თვითონ იმ წყვილისთვისაც ძალიან ემოციურია. ანუ ელემენტარული დოკუმენტაციას აღარ გულისხმობ, თუნდაც მომზადება, მატერიალურიც რა თქმა უნდა ეს პატარა ხარჯი არ არის, ხო? დღეს არ მომეწონა და მოდი ხვალ თავიდან გავიმეორეთ. ამიტომ ამისთვის ემზადებიან წლები ადამიანები. კი, გვაქვს რაღაცა შეზღუდვები ზოგ კლინიკაში თავისი შეხედულებები აქვს ხოლმე. ჩვენც გვაქვს რაღაცა ნიუანსები, რაზეც უფრო მკვეთრად ვამბობთ არას მაგალითად და მკვეთრად ვონებით თუნდაც კის, ხო? არის ნიუანსები. იგივე თუნდაც სუროგატობაზე აყვანაზე. არის ძალიან დიდი შეზღუდვა, ყველას შეიძლება 10-დან 2-ს დავთვალოთ, იმიტომ რომ ფსიქოემოციურს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მარია, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი. თუ რაიმეს დამატება არ გინდა, შეგვიძლია დავემშვიდობო ჩვენ მაყურე რეპროდუქციაზე ვსაუბრობთ, იმედია ნაყოფიერი საუბარი გამოგვივიდა. ბევრი ვისაუბრეთ, ვიმედოვნოთ რომ საგანმანათლებლო სისტემაში დაინერგება ხო რეპროდუქციული სქესობრივი განათლება, მშობლებიც უფრო ინფორმირებულები და ჩართულები იქნებიან და ემპათიით მოეკიდებიან შვილის ფსიქოემოციურ მდგომარეობას განცდებს, ხო? ეს სირცხვილს კიდე და შიშს კიდე უფრო არ გააძლიერებენ და არ უბიძგებენ შვილებს რომ მათ დამალონ თავიანთი პრობლემები მიეხმარებენ. თვითონაც ისწავლონ ბევრი რაღაცა არსებობენ. იმიტომ რომ გაიგებენ რომ გინეკოლოგთან ანუ მყავდა შვილი არ ნიშნავს რომ ვაიმე რა ჭირს, ანუ ეს ნიშნავს რომ ჩვეულებრივი კი და ზრდასრული ქალებიც ძალიან და კაცები ძალიან ბევრი არიან რომლებიც არ იცნობენ საკუთარ სხეულს კარგად. ეს დავამატებდი, აი ძალიან მინდა ყოველთვის და უკვე მსმენია რომ ჩემო შვილმა დამაძალა მოსულიყავი. ეს არის უკვე მენოპაუზის ასაკში ქალბატონებს, აი სულ თხოვთ ხოლმე წელიწადში ერთხელ მაინც ვიზიტს, ну თუ წელი არ იქნება 2-3 წელიწადში ერთხელ ვიზიტი, რომ ენდომეტრიუმის ჰიპერპლაზია მაგალითად, რომელიც ძალიან წამყვანია, თუნდაც საკვერცხის კიბოების შემთხვევაშიც არის ხოლმე ნიუანსები, იქ არის საშვილოსო ყელის კიბოზეც არის ზუსტად აი 10 წელია ოსტეოპოროზი ხო საერთოდ, ანუ ეს ცალკე არის, არ ვიცი, ენდოკრინოლოგებთან ერთად თუ მოხერხდება, უნდა ჩაიწეროს მაგაზე ცალკე, იმიტომ რომ დღეს დავიწყეთ. აი პირობას ვდება თქვენ. კი, აუცილებლად ოსტეოპოროზზე გინეკოლოგებს
მათ უნდა ვისაუბროთ პაციენტებთან, უნდა ასე ვთქვათ აუხსნათ და რა პლუს თქმა უნდა. ენდოკრინოლოგებმა რომ 50 წლის მერე რატო გვაქვს ამდენი მოტეხილობა, იმიტომ რატოა უკვე პოსტფაქტუმი ვიკვლევთ. ან კი. შეიძლება არც მივიდეს 1, 2, 3 მოტეხილობა უბრალოდ ანამნეზში აღმომიჩენი და მიკითხია როგორ მოხდა ჩართულება, უი არ ვიცი, ჯერ არ მივსულ ვარ. კი. ამიტომ ესეც კაი ექიმიც, იმიტომ არის კარგი ექიმი, რომ მარტო ვალდებულებას არ ვალდებულება არა, უბრალოდ უშვებს, ანუ თუ სადმე დახმარება შეუძლია, არ იშურებს ენერგიას, რომ მიმართოს ის ენდოკრინოლოგი იქნება, ის იქნება. და ერთადერთი ვიტყოდი, ეს არის ხელმისაწვდომობა, კიდე. აუცილებლად. ეს ამით უნდა დამესრულებინა, რომ ჩვენ ძალიან ბევრ სერვისზე, ძალიან ბევრ რაღაცა იქნებოდა ეს საფენებზე ვისაუბრეთ, ხო, კონტრაცეფციაზე, რეპროდუქციო განაყოფიერებაზე, სუროგაციაზე, ხო, ეს ყველაფერი დიდ თანხებთან და ხარჯებთან არის ეს დაკავშირებული. საფენებზე მაგალითად 20 ლარი როგორია? ხო. ნუ თვეში 20 ლარი და 3 კოკო. ვერ წარმომიდგენია, მაგრამ წარმომიდგენია. ხო და ჩვენ ან ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თინეიჯერები არიან თვითონ ეუხერხულებად. კი, მესმის. და ეუხერხულებად უფროსზე რო თხოვნა, რომ გამითავდა მაგათ. წარმომიდგენია. ამიტომ აი ეგ ხო ხელმისაწვდომობა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ რომ ჩვენს კონსტიტუციაში გვიწერია, რომ ყველა მოქალაქეს აქვს უფლება, რომ კონდეთ ცდომა ხარისხიან სამედიცინო მომსახურებაზე და სერვისებზე. კეთილი, ამით დავასრულოთ. გთხოვთ თქვენ მაყურებლებს, სმენელებს, რომ გამოგვიწეროთ, მოიწონოთ ეს ვიდეო, გააზიაროთ, გაუზიაროთ თქვენ მეგობრებსაც. ჩვენ ეს ძალიან გვჭირდება. დიდი მადლობა შენ მარიამ კიდევ ერთხელ, ძალიან საინტერესო იყო შენი მოსმენა და მომავალ შეხვედრამდე გებშვიდობებით.